დილა მშვიდობისა ბავშვთა წიგნის საერთაშორისო დღეს, ანუ 2 აპრილს საქმიანად ვიწყებ დილას ტრადიციულად BMT-ის გუნდის წევრებთან ერთად TV Pirveli-ზე. რამდენიმე წლიანი დამუშავების შემდეგ საკრედიტო საგარანტიო სქემა ოფიციალურად ამოქმედდა. მთავრობამ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშესაწყობად 20 მილიონი ლარი გამოყო და ვარაუდობს, რომ ამით შესაძლებელი გახდება ბანკებმა დამატებით გასცენ დაახლოებით 250 მილიონამდე სესხი მცირე და საშუალო ბიზნესისათვის. საქართველოს ტურიზმის ახალ კანონმდებლობაზე მუშაობს. უკვე დაანონსებულია, რომ კანონმდებლობა სიღრმისეულად შეიცვლება. პარლამენტში კანონპროექტზე მსჯელობა და კონსულტაციები დაწყებულია. აჭარაში შესაძლოა ფრენების სუბსიდირება მოხდეს. საუბარია არასეზონურ პერიოდზე, როდესაც მგზავრთ ნაკადი საზღვაო ტურისტულ სეზონთან შედარებით იკლებს. ამასთან დაკავშირებით ბათუმში ტურისტული ფესტივალის ტურისტერის ფარგლებში გაჟღერდა ინფორმაცია და იქვე ითქვა, რომ განიხილება როგორც რეგულარული, ასევე ჩარტერული ავიარეისების სუბსიდირება. 4 პრეტენდენტს შორის არჩევანი გაკეთებულია. ანაკლიის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზისა და რკინიგზის საპროექტო დოკუმენტაციას ავსტრალიური მულტინაციონალური კომპანია SIApp მოამზადებს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განმარტებით იურიდიულ კომპანია White&Case-თან გაფორმებული ხელშეკრულება იურიდიული რისკების შეფასებას იმ შემთხვევისათვის ითვალისწინებს, თუ ანაკლიის განვითარების კონსორციუმი ნაკისრ ვალდებულებას ვერ შეასრულებს. ეკონომიკის მინისტრისგან განსხვავებით ამ თემაზე კითხვები უჩნდება მამუკა ხაზარაძეს. ანაკლიის კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ მთავრობის მიერ კონსორციუმთან დადებული ხელშეკრულების გაწყვეტის თანმდევი იურიდიული რისკების შესასწავლად საერთაშორისო კომპანია White&Case-ის დაქირავება კითხვის ნიშნებს აჩენს. Silk Road ბანკის გენერალური დირექტორის პორტფელი ალექსანდრე ძნელაძემ ილია ენუქაშვილს გადააბარა. Silk Road ბანკის ახალმა გენერალურმა დირექტორმა ახალი პროდუქტების შეთავაზებაზე განაცხადი უკვე გააკეთა. ენუქაშვილის თქმით, იგეგმება ციფრული სერვისების განვითარება, პროდუქტები ბიზნეს მიმართულების, ასევე საცალო ბაზრის დაფინანსებისათვის იქნება მომზადებული. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გონეტაძე პარლამენტში 5 აპრილს მივა. გონეტაძის მოსმენა TBC ბანკთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების და საცალო დაკრედიტების რეგულაციების შესახებ გაიმართება. საქართველოს საპარტნიორო ფონდმა ბელარუსში შვილობილი კომპანია საქართველოს ნატურალური პროდუქტები დააფუძნა, რომელიც მინსკში მაღაზიის გახსნას ითვალისწინებს. ევროპელი დამკვეთებისათვის ქართული საწარმო სათამაშოებს დაამზადებს, რომელიც ევროკავშირის ბაზარზე ამ კომპანიების ბრენდით გაიყიდება. დეტალებს სტუმარი ცოტა მოგვიანებით გაგვაცნობს. კალტენტაგარტის პროგნოზით კი 2019 წელს საქართველოს რეზერვების საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასების მატრიკას 96%-მდე გაზრდის 2018 წელს არსებული 92%-ის ნაცვლად. Fitch Ratings-მა კომპანია Tegeta Motors რეიტინგი B- მიენიჭა. პროგნოზით სტაბილური რეიტინგის მინიჭებისას Fitch-მა ბაზარზე Tegeta-ს მნიშვნელოვანი პოზიციები და ბიზნესის სტაბილური ზრდა გაითვალისწინა. იქვე აღენიშნა, რომ რეიტინგი შეზღუდულია რეგიონში არსებული მაკროეკონომიკური ფაქტორების ზეგავლენით. კანადაში კი ალბერტას პროვინციაში ახალი ნავთობსაბადოს ათვისება იგეგმება. როგორც საერთაშორისო მედია წერს, ნავთობ კომპანიები ჭაბურღილებს ქვიშაქვების ფენებში გაბურღავენ. სხვათა შორის ნავთობის მოპოვება ამ რეგიონში ფასის დაწევის გამო იყო შემცირებული. დილა მშვიდობისა. Air France-ის თბილისი-პარიზის მიმართულებით გაჩენილმა ფრენის შესაძლებლობამ ფრენებზე და ზოგადად აეროპორტებთან დაკავშირებით ინფორმაციამდე ბევრჯერ მიმიყვანა. დილიდან კი ერთი საინტერესო რეიტინგით მინდა დავიწყოთ ეს სამშაბათი დღე. თქვენ წარმოიდგინეთ და არსებობს რეიტინგი, რომელიც ჯანმრთელობისათვის სასარგებლო აეროპორტებს იკვლევს. მაინის ფრანკფურტის აეროპორტმა ჯანმრთელობისათვის ყველაზე ხელსაყრელი აეროპორტების რეიტინგში პირველი ადგილი დაიკავა. რეიტინგი ავიაბილეთის ონლაინ დაჯავშნის სისტემა Netflights-მა შეადგინა. ექსპერტებმა 25 უმსხვილესი აეროპორტის მაჩვენებლები გაანალიზეს, მათ შორის wellness ინფრასტრუქტურის მიმართულებით. რეიტინგის შედგენისას აეროპორტებში სპა-ზონის, იოგის დარბაზის, სპორტული დარბაზის, ღია ტერასების, მასაჟის ოთახის, სამლოცველო ოთახისაც კი სარბენი ბილიკის და სხვა მსგავსი ინფრასტრუქტურის მდგომარეობა შეაფასეს და ყველაზე მეტი 21 ქულა სწორედ მაინის ფრანკფურტის აეროპორტმა დააგროვა. ამ რეიტინგში მეორე ადგილზე ამ
ამსტერდამის ჩიპოლის აეროპორტია, რომელმაც მთლიანობაში 20 ქულა მიიღო. მესამე პოზიციაზე კი დუბაის საერთაშორისო აეროპორტი მოხვდა. მეოთხეზე ჩანგის აეროპორტია, მეხუთეზე ჰონგ-კონგის საერთაშორისო აეროპორტი, მეექვსეზე ვანკუვერის აეროპორტი, მეშვიდე ადგილს კენედის სახელობის აეროპორტი იკავებს, მას ტოკიოს საერთაშორისო აეროპორტი მოჰყვება და ათეულში ბოლო ორ ადგილას სან-ფრანცისკოსა და ტორონტოს აეროპორტებია. ბევრ რეიტინგში კიდევ ერთი საინტერესო კრიტერიუმი თავარჩია, ყველაზე ლამაზი აეროპორტების ჩამონათვალი. კერძო ავიარეისების საერთაშორისო კომპანია Private Fly 10 აეროპორტის რეიტინგი გამოაქვეყნა ამჯერად, სადაც დაშვებისას ყველაზე შთამბეჭდავი ხედი იშლება, როგორც ამბობენ. Private Fly-ს ყოველწლიურ ანგარიშში წაიკითხავთ, რომ ირლანდიის დონეგალის აეროპორტი ყველაზე შთამბეჭდავი აეროპორტების რეიტინგში ლიდერობას არავის უთმობს. მოდით ათეულს მივყვეთ, ოღონდ რა თქმა უნდა ზრდის მიმართულებით. მოკლედ ათეულში მე-10 ადგილზე ევრტოვენის აეროპორტია, მას წინ უსწრებს ლონდონის აეროპორტი, ტორონტოში მდებარე ბილი ბიშოპის აეროპორტია კიდევ ერთი, ჰიუნსტაუნის აეროპორტიც ჩამონათვალშია, ჟუანჩო იუროსკიუმის აეროპორტიც ამ ჩამონათვალში ხდება, პრინცესა ჯულიანის საერთაშორისო აეროპორტი, მელბურნის საერთაშორისო აეროპორტი, მესამეზეა სხვათა შორის ნიცის აეროპორტი, რომელიც პირდაპირ ზღვის სანაპიროზეა, მეორე ადგილს ბარას აეროპორტი იკავებს და პირველ ადგილზე, როგორც გითხარით, არის დენეგალის აეროპორტი. მეტი ფრენის და მოგზაურობის შესაძლებლობას გისურვებ, მათ შორის ასეთი შთამბეჭდავი აეროპორტების დახვედრით და რა თქმა უნდა, ჯანმრთელობასაც ფრენასთან ერთად, რომელიც როგორც აღნიშნეთ, თურმე ფრენასაც შეუძლია რომ გააუმჯობესოს და აეროპორტმაც კი. მიწაზე მყარად სიარულის და საქმიან რეალობაში დაბრუნებისათვის კი ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე გვაქვს საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში. მოდით ავიწყოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანით. 4 პრეტენდენტს შორის გამარჯვებული გამოვლინდა. შესაბამისად ცნობილია კომპანია, რომელიც ანეკლის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის საპროექტო დოკუმენტაციას მოამზადებს. ეს ავსტრალიური მულტინაციონალური კომპანია SIApp იქნება, როგორც ამბობენ, საუკეთესო წინადადება, როგორც ტექნიკური, ასევე ფინანსური, სწორედ ამ კომპანიამ წარმოადგინა. თავად კომპანია SIApp 1959 წელს არის დამფუძნებული და ავსტრიული კომპანიის SG ჯგუფის წევრია, რომელშიც 14500-მდე ადამიანია დასაქმებული. კომპანია 40-ზე მეტ ქვეყანაში 130-მდე ოფისით არის წარმოდგენილი. SIApp ცნობილი საკონსულტაციო კომპანიაა, განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტებით, მათ შორის აზიაში, სამხრეთ და ჩრდილოეთ ამერიკაში, აფრიკაში და ავსტრალიაში. მას 59 წლიდან 74 წლამდე პერიოდში აქვს მაგალითად ავსტრალიაში მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი კომპლექსური ჰიდროელექტრო სამუშაოთა სქემა განხორციელებული. კომპანიას ასევე დაპროექტებული აქვს ჯამში 155 კილომეტრის გვირაბი, 2000 კილომეტრის გზა და 80 კილომეტრის აკვადუკი. SIApp-ის საქმიანობის სფეროს, როგორც ამბობენ, ხიდების, გზების, აეროპორტების, რკინიგზის, გვირაბების, ჰესებისა და მეტროს პროექტირება წარმოადგენს. კომპანიის წლიური ბრუნვა საშუალოდ დაახლოებით 350-360 მილიონი დოლარია. ანეკლის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის საპროექტო დოკუმენტაცია SIApp-მა 7 თვეში უნდა მოამზადოს. პროექტირების სახელშეკრულებო ღირებულება კი 7 მილიონ ლარს შეადგენს. ამასობაში ოფიციალური განცხადებების შემდეგ მთავრობის წევრებმა უკვე მედიის წარმომადგენლებთან უშუალოდ კონტრაქტორ კომპანიასთან დაკავშირებით განმარტებები კიდევ ერთხელ გააკეთეს, რომელსაც ოფიციალური დოკუმენტების მიხედვით ანეკლის კონსორციუმთან დაკავშირებული ხელშეკრულების შესწავლა და საინვესტიციო შეთანხმების შეწყვეტის შესაძლო შედეგების ანალიზის მიწოდება დაევალა. სახელმწიფო სააგენტოს მიერ მომსახურების შესაძენად გამარტივებული შესყიდვის გზით White & Case-თან გაფორმებული ხელშეკრულების ღირებულება $80,000. ნორმალური ფასია. სრულიად ლოგიკურად ახსნა სხვათა შორის ირაკლი ქარსელაძემ სახელმწიფოს გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველმა მოადგილემ თქვა, რომ გადაჭარბებულია შეფასება თითქოს მთავრობისა და კომპანია White & Case შორის გაფორმებული ხელშეკრულება კითხვის ნიშნებს სახელმწიფოს მხრიდან ანეკლიის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტის თაობაზე აჩენს. ის ასევე ამბობს, რომ საერთაშორისო კომპანიასთან გაფორმებული ხელშეკრულება მხოლოდ იურიდიულ საკონსულტაციო მომსახურებას ითვალისწინებს და ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ სახელმწიფო სურს რისკები შეაფასოს, რათა სიურპრიზები თავიდან იყოს აცილებული.
ცოტა უფრო სიცხადისათვის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ისიც თქვა, რომ სახელმწიფოს მხოლოდ რისკების შეფასება სურდა და არაფერი მეტი. მინისტრი ამბობს, რომ თუ კონსორციუმი ინვესტიციის დროულად მოზიდვის ვალდებულებას ვერ შეასრულებს ან და მთავრობა საფინანსო საერთაშორისო ინსტიტუტებთან ვერ შეთანხმდება, მაშინ მთავრობამ კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტის რისკების შესახებ წინასწარ უნდა იცოდეს და ამისთვის თადარიგიც დაიჭირა. შეფასების ნაწილი არის იურიდიული რისკების შეფასება იმ შემთხვევაში თუ კონსორციუმი ბოლო-ბოლო ვერ შეძლებს საკუთარი კაპიტალის მოზიდვას იმ რაოდენობით რამდენიც უნდა მოიზიდოს ხელშეკრულების მიხედვით ან მაგალითად ჩვენ ბოლო-ბოლო არ შედგა მოლაპარაკება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან აი მაგ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა გვაინტერესებს და ეს აბსოლუტურად მისაღებია რომ ჩვენ ვიცოდეთ რა არის იურიდიული რისკი. გიორგი ქობულია მედიასთან იმასაც უარყოფდა, რომ სახელმწიფოს ვინმე სხვა ინვესტორთან მოლაპარაკება უკვე დაწყებული აქვს ანაკლის კონსორციუმის ჩამონაცვლებლად მათი შერჩევისათვის. ამავე დროს ფაქტია, სახელმწიფო უშუალოდ იმის შესაძლებლობას, რომ კონტრაქტორმა კომპანიამ ანაკლის განვითარების კონსორციუმმა პირობები ვერ შეასრულოს და თავად ვერ შეთანხმდნენ იმ საფინანსო ინსტიტუტებთან, რომლებთანაც მოლაპარაკება აპრილის თვეში უნდა შედგეს. ჯერჯერობით მთავრობა წინასწარ ინფორმაციას აგროვებს. ამავე მთავრობის წევრების განმარტებების და განცხადებების მიუხედავად კი ვერსია როგორც აღმოჩნდა მამუკა ხაზარაძისთვის დამაჯერებელი არ არის. ანაკლის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამბობს, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩნდება დროსთან და შესაბამისად ამ რეალობასთან დაკავშირებით. სახელმწიფოს აქვს უფლება და ალბათ სწორედაც ჩვენია რომ შეისალონ ყველა რისკები, რატო ხდება ეს დღეს და ამ სიტუაციაში ცოტა ეს კითხვებს იწვევს, გავაკეთოთ ესე თქვათ ის ძალისხმევა, რომელიც ამ პროექტს ესე თქვათ მიიყვანს გამარჯვებამდე. რამე თუ შეიძლება ეს მომენტი ჩვენ გაგვექცეს ინგლაობაში, ჩასაფრებულ მდგომარეობაში და ბოლოს არავის აღარ დაინტერესებს 2 და 3 წლის მერე ვინ რა ესე თქვათ კონტრაქტს დებდა იმისათვის რომ რაღაც იურიდიული დასკვნა. როგორ შეიძლება პროექტი გადარჩეს თუ კი ის გადასარჩენი, ამაზე მსჯელობის ნაცვლად ბევრად მნიშვნელოვანი საქმე გამოიჩინეს პარლამენტში და აი მისით საპირველ აპრილო ხუმრობა ჩავთვლით სხვათა შორის ამ ამბავს, მაგრამ ისეთი განმარტება იყო იმავე პარლამენტის წევრებისგან გუშინ 1 აპრილის ხუმრობებთან დაკავშირებით, რომ სრულიად სერიოზულად მიუდექით საკითხს და იუმორის მოშველება მაინც ჯობდა მე მგონი ამ თემაზე, ან რა ვიცი, ბოლოს იმის თქვა რომ რაღაცა იხუმრეს. მოკლედ, განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტმა ზოგადი განათლების შესახებ კანონის მესამე მუხრიდან სიტყვა ლიბერალურის ამოღებას პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. ინიციატივის ავტორები ქართული ოცნების დეპუტატები ალექსანდრე ქანთარია და გენადი მარდულაშვილი არიან. კენჭისყრამდე ამ კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაშმა თქვა, რომ პროექტის მეორე მოსმენამდე განათლების სამინისტროსთან, UNICEF-ის წარმომადგენლობასთან და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებთან ერთი დამატებითი განხილვა გაიმართა. დეპუტატები კანონპროექტის მიღების საჭიროებას ბავშვის უფლებების შესახებ გაეროს 1989 წლის 20 ნოემბრის კონვენციასთან საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისობის აუცილებლობით ხსნიან. ანუ სიტყვა ლიბერალური თურმე არ ღვევდა ამ კონვენციით არსებულ შეთანხმებას. დეპუტატები წერენ, რომ ზოგადი განათლების შესახებ კანონის მესამე მუხლის პირველი პუნქტით განსაზღვრული მიზნები არ შეესაბამება ბავშვების უფლებების შესახებ კონვენციის მოთხოვნებს და სულისკვეთებას. ანუ სიტყვა ლიბერალური არ შეესაბამება ბავშვების უფლებების კონვენციის სულისკვეთებას და მოთხოვნებს. კერძოდ ზოგადი განათლების სფეროში სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთ მიზნად განსაზღვრულია მოსწავლის გონივრული და ფიზიკური უნარჩვევების განვითარება, აუცილებელი ცოდნით უზრუნველყოფა, ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრება, ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებებზე დამყარებული სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბება, მოსწავლის მიერ კულტურულ ფასეულობათა პატივისცემა, ოჯახის, საზოგადოების, სახელმწიფოსა და გარემოს წინაშე უფლება მოვალეობის გაცნობიერებაში ხელი შეწყობა. აი ეს არის პრობლემა გუშინდელი გადაწყვეტილებით. კანონპროექტის მიხედვით ქანთარიასა და მარგულაშვილს სურთ, რომ ეს ჩანაწერი შეიცვალოს შემდეგნაირად და როგორ მიაჩნიათ სწორად. ამასაც აკითხავთ სიტყვა-სიტყვით. მოსწავლის გონებრივი და ფიზიკური უნარჩვევების განვითარება, აუცილებელი ცოდნით უზრუნველყოფა, ცხოვრების ჯანსაღ წესსა და დემოკრატიულ ღირებულებებზე დამყარებული სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბება. აი ეს ყველაფერი სრულიად სერიოზული ამბავია და დასამატებელი მე მგონი ამასთან აღარც არაფერია.
ახლა ამბებით, კარგი ამბებითაც უნდა გავიხაროთ. ნიკოლოზ ბასილაშვილმა მსოფლიო რეიტინგში პოზიციები გაიმყარა. საქართველოს ნომერ პირველი ჩოგანი პროფესიონალ ჩოგბურთელთა ასოციაციის ახალ მსოფლიო რეიტინგში მე-17 ადგილზეა, რაც მის კარიერას და მთლიანად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში საუკეთესო შედეგია შეიძლება ითქვას. ბასილაშვილმა მაიამის მასტერსის ტურნირზე სულ რამდენიმე დღის წინ 2 მატჩი მოიგო და მერვედფინალამდე მიაღწია, რითაც მას რეიტინგში 65 ქულა დაემატა და კიდევ 2 საფეხური მოიგო. მაიამის ტურნირზე შემორჩენილი ჩოგბურთელებიდან ბასილაშვილის გასწრება კანადელ დენის შაპოვალოვსმა მოახერხა, მაგრამ მან ნახევარფინალში როჯერ ფედერერთან წააგო. წარმატებები უნდა უსურვოთ ბასილაშვილს და კიდევ ერთ ქართველს 31 მარტიდან 5 აპრილის ჩათვლით სხვათა შორის ბუდაპეშტში რუდოლფ ნურიევის სახელობის საერთაშორისო საბალეტო ფესტივალი და კონკურსი იმართება, რომელშიც საქართველოც არის წარმოდგენილი. წლევანდელი ფესტივალი ლეგენდარული მოცეკვავის გარდაცვალების 25 და დაბადების მე-80 წლის თავს ეძღვნება და უნგრეთის დედაქალაქში მსოფლიოს 15-ზე მეტი ქვეყნიდან არიან შეკრებილები, მათ შორის არის საქართველოც. ჩვენი ქვეყნის სახელით 50-მდე მონაწილეს შორის თბილისის საბალეტო დასიდან ნია გილაძე იცეკვებს. მას ჰქონდა უკვე ჟიურის წინაშე პირველი გამოსვლა ბუდაპეშტის თეატრში, 2 ცეკვა შეასრულა. კონკურსი 5 აპრილამდე გაგრძელდება და ჯამში სულ 3 გამარჯვებული უნდა გამოვლინდეს. რუდოლფ ნურიევის სახელობის კონკურსი შეგახსენებთ, რომ 94 წლიდან იმართებოდა წელს მე-7-ით უმასპინძლა მას ბუდაპეშტმა. ქართველ შემსრულებელს კი მინდა რომ წარმატება უსურვა და რა თქმა უნდა იმ 3 გამარჯვებულს შორის მოხვედრა, რომელთაც ეს კონკურსი უნდა დასრულდეს. ხო, 2019 წლის თებერვლის მონაცემები მინდა კიდევ გითხრათ, რომელიც პრინციპში მხოლოდ გამოგვადგება იმისათვის, რომ გასული წლის საერთო მონაცემებს შევადაროთ ვალუტის გადამცველ პუნქტებთან დაკავშირებით. თებერვლის ბოლო განახლებული მონაცემით 974 ვალუტის გადამცველი პუნქტია საქართველოში რეგისტრირებული. ამ წლის სტატისტიკა ჯერ არ გვაქვს ჯამურად, თუმცა საქსტატმა გასული წლის შედეგები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც 2018 წელს ვალუტის გადამცველი პუნქტების მთლიანმა ბრუნვამ 9 მილიარდ 200 მილიონ ლარს მიაღწია. დეტალები რიცხვებში გრაფიკულად შეგვიძლია უკვე სიუჟეტიდან ვნახოთ. 2018 წელს საქართველოში 729 ვალუტის გადამცვლელი პუნქტი ფუნქციონირებდა. აქედან 37.6% თბილისში, 31.3% აჭარაში, 8.9% იმერეთში, 8.5% ქვემო ქართლში, 3.9% კახეთში და 3.2% სამეგრელო ზემო სვანეთში იყო. 3.7% კი დანარჩენ რეგიონებში ნაწილდებოდა. 2018 წელს ვალუტის გადამცვლელი პუნქტების მთლიანმა ბრუნვამ 9 მილიარდ 200 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 53.1% ამერიკულ დოლარზე, 16.7% ევროზე და 30.2% სხვა ვალუტებზე მოდიოდა. ვალუტის გადამცვლელი პუნქტების მიერ 2018 წელს შეძენილია 919 მილიონი დოლარი და 279.9 მილიონი евро. იმავე პერიოდში გაყიდული ამერიკული დოლარის მოცულობა 904 მილიონს და ევროს შემთხვევაში 292 მილიონ 800.000 შეადგენდა. 2018 წლის განმავლობაში ვალუტის გადამცველმა პუნქტებმა მომსახურება გაუწიეს ჯამში 6 მილიონ 700.000 კლიენტს, საიდანაც 6 მილიონ 600.000 ფიზიკური, ხოლო 20.700 იურიდიული პირი იყო. იმ ფიზიკური პირებიდან, რომელთაც მომსახურება გაეწიათ, 83.9% ადგილობრივი იყო, ხოლო დანარჩენი 17.2% უცხოელი. 2018 წელს სალაროში არსებული ნაღდი ფულის მოცულობა 38 მილიონ 200.000 ლარით განისაზღვრა, რომლის 37.4% დოლარზე, 9.7% ევროზე, ხოლო 52.9% კი სხვა ვალუტებზე მოდიოდა. 2018 წელს ვალუტის გადამცვლელი პუნქტების მთლიანმა ბრუნვამ 9 მილიარდ 200 მილიონი ლარი შეადგინა. 2018 წლის განმავლობაში სატელევიზიო ეთერებში ყველაზე მეტი სარეკლამო რგოლი უალკოჰოლოს ასმელების კომპანიებმა განათავსეს. ასეთი არის SIApp-ის კვლევის შედეგი, რომლის მიხედვითაც სატელევიზიო ეთერში გასული სარეკლამო რგოლების რაოდენობით მეორე ადგილს ჰიგიენის სექტორი იკავებს. ჯამში 2018 წლის განმავლობაში ტელევიზიის სარეკლამო რგოლები განთავსდა სულ 42 სექტორში, რაც გადანაწილდა 601 კომპანიაზე. კვლევა 11 ტელეკომპანიაზე მონიტორინგის ფარგლებში შედგა და შეგვიძლია ახლა ეს რეიტინგიც ვნახოთ. მოკლედ
მოკლედ, ამ ტელეკომპანიებს შორის არის პირველი არხი, აჭარა, კომედი არხი, GDS-ი, იმედი, კავკასია, მაესტრო, მარაო, Music Box-ი, რუსთავი 2 და TV პირველი. 2018 წლის ტოპ 10 სექტორის წილები სატელევიზიო სარეკლამო რგოლების რაოდენობის ჭრილში ასე გამოიყურება, მაგალითად, უალკოჰოლო სასმელებმა 16% დაიკავეს, ჰიგიენის საშუალებებმა 11%, სოციალური მიმართულებით რეკლამები 10% იყო, კვების პროდუქტები 7%, ისევ როგორც მედიკამენტები, ტკბილეული შემთხვევაში 6%-იანი წილია და საყოფაცხოვრებო ქიმიური პროდუქტების, ისევ როგორც სამშენებლო სფეროს წარმომადგენელი პროდუქტების წილი 5% შეადგენდა. ფინანსები 3%-ია, ალკოჰოლური სასმელები 3%, სხვა დანარჩენი 27%. რაც შეეხება ჯამში მედიაში გაშუქებულ ინდუსტრიებს, არა მხოლოდ სატელევიზიო სარეკლამო გაშუქებას გულისხმობ უკვე ამ შემთხვევაში, IPM-ის კვლევების მიხედვით ეკონომიკური სფეროებიდან ყველაზე ხშირად მედიაში ფინანსური სექტორი შუქდებოდა. ეკონომიკური სფეროს გაშუქებიდან ფინანსური სექტორი მოწინავე 20 სექტორს შორის მოხვდა 44%-იანი წილით, მეორე ადგილზე არის მშენებლობის სფერო 11%-იანი წილით, მესამე ადგილზე კი 6%-ით რესტორნებისა და სასტუმროების ქსელია. 4% მოდის ავტო და ალკოჰოლური ინდუსტრიაზე, 3% საავიაციო და ნავთობპროდუქტების სექტორებზე და დანარჩენი წილი კი უკვე სხვა ინდუსტრიაზე ნაწილდება. კვლევის მიხედვით ფინანსური სექტორის მთავარი მოთამაშე მედია გაშუქების სიხშირის თვალსაზრისით TBC ბანკი აღმოჩნდა. მშენებლობის სექტორის მთავარი მოთამაშე კი კომპანია M-კვადრატი იყო. ტურიზმისა და სტუმარმასპინძლობის სფეროს წარმომადგენლებს შორის რადისონი ლიდერობდა. მოკლედ აი ასეთი ამბები არის და მე მგონი ბიზნეს მედია საქართველოს არც ამ კომპანიებს და არც სხვა დანარჩენს არტოვებს ხოლმე საინტერესო ამბების თქვენთვის მოსაყოლად და გასაზიარებლად. წინ კიდევ ბევრი საინტერესო გველოდება და ალბათ მომავალ მონიტორინგშიც თავის წილს შეიტანს ბიზნეს სიახლეების ის კოლეჯი, რომელიც ახლა უნდა წარმოგიდგინოთ. წყალტუბოს რაიონში თეთრამღვიმის ტერიტორიაზე ვიზიტორთა მომსახურების ობიექტი გაიხსნება. დოესში კოოპერატიულმა დოესმა ახალი ინტენსიური კაკლის ბაღი გააშენა. ახალციხეციხეზე კი რეორგანიზაცია მიმდინარეობს და რამდენიმე სამსახურის გაერთიანება დაანონსდა. მოდი დავიწყოთ აჭარით, სადაც შესაძლოა ფრენების სუბსიდირება მოხდეს, შესაძლებლობები ბათუმში ტურისტული ფესტივალის ტურისტერის ფარგლებში განიხილეს. ითქვა, რომ განიხილება როგორც რეგულარული, ასევე ჩარტერული ავიარეისების სუბსიდირება. ავიანიუსმა დაწერა, რომ აჭარის მთავრობაში საკითხი საბოლოოდ ჩამოყალიბებული ამ თემაზე არ არის და არასეზონურ პერიოდში ტურიზმის სტიმულირების სხვადასხვა მეთოდი განიხილება. ტურისტერზე აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე დავით გაბაიძე ამბობს, რომ რეგიონის საკანონმდებლო ორგანოში სუბსიდირების შესახებ კანონის მიღებას არ გამორიცხავენ. ფრენის სუბსიდირება ნიშნავს ბიუჯეტიდან თანხის გაღებას და უნდა ვიცოდეთ რა მიმართულებებს ვაფინანსებთ, ვინ შემოყვავს. ტურისტების რაოდენობრივი მაჩვენებელი მაინც და მაინც პანაცია არ არის, უნდა გაანალიზდეს მაგალითად აჭარაში შემოსული ტურისტი რამდენს ხარჯავს, ამბობს გაბაიძე. უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე მიიჩნევს იმასაც, რომ სუბსიდირებით არ უნდა მოხდეს ბაზრის მოთამაშეების არაკონკურენტულ პირობებში ჩაყენება და ამიტომ საქმეში კონკურენციის სააგენტოს ჩართულობაც მნიშვნელოვანი იქნება. ამასობაში სახელმწიფო ხაზინის ინფორმაციით 2019 წლის პირველ კვარტალში, ანუ იანვრიდან მარტის პერიოდით ჩათვლით საქართველოს ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმა 2 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 9% მეტია ამავე კვარტლის გეგმიურ მაჩვენებელზე. ბიუჯეტმა დაგეგმილზე 14 მილიონი ლარით მეტი მიიღო. 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით საგადასახადო შემოსავლები 6%-ით 142 მილიონი ლარით არის გაზრდილი. საგადასახადო შემოსავლების გეგმაზე მეტის მობილიზება, მოგების და სხვა გადასახადების გადაჭერბებით შესრულებამ განაპირობა, 95-95%-ით შესრულდა დამატებული ღირებულების გადასახადის და აქციზის გეგმა. ასევე ცალკე აღებული სახელმწიფო ბიუჯეტში 2 მილიარდ 300 მილიონი ლარის საგადასახადო შემოსავლები შევიდა, რაც პირველი კვარტლის გეგმით 100,8%-ია. Silk Road Bank-ის ახალი გენერალური დირექტორი ეყოლება პორტფელი ალექსანდრე ძნელაძემ, ილია ენუქაშვილს გადააბარა. ალექსანდრე ძნელაძე ბანკების ლობისტად აერჩიეს. საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი 3 წლის ვადით 5 ოქტომბრამდე იქნება ამ თანამდებობაზე. Silk Road Bank-მა სამეთვალყურეო საბჭოც გადაახალისა. თავმჯდომარე დევიდ ფრანც ბურგერი ირაკლი მანაგაძემ სულ რამდენიმე კვირის წინ ჩაანაცვლა.
Silk Road ბანკის ახალი გენერალური დირექტორი ახალი პროდუქტების შეთავაზებაზე უკვე აცხადებს. ენუქაშვილი ამბობს, რომ მოიაზრება ციფრული სერვისების განვითარება, პროდუქტები ბიზნეს მიმართულების, ასევე საცალო ბაზრის დაფინანსებისათვის შეიქმნება. ბანკს სასესხო განაცხადების მიღება განხილვა ბოლო პერიოდში არ შეუწყვეტია, თუმცა სამომხმარებლო სესხები მხოლოდ ჯგუფის წევრი კომპანიების თანამშრომლებისათვის გაიცემოდა. ენუქაშვილმა ბანკის CEO-მდე რამდენიმე წარმატებული ეტაპი გაიარა თავად Silk Road ჯგუფში, Silknet-ის სტრატეგიული პროექტების სამსახურში მის ხელმძღვანელობას უკავშირდება სწორედ რამდენიმე დღის წინ 200 მილიონის წარმატებული ემისია საფინანსო ინსტიტუტებთან პარტნიორობით, რომელიც სამშაბათს უნდა დაიხუროს. ბაზარი კიდევ ერთმა საფინანსო კომპანიამ დატოვა ამასობაში. ეროვნული ბანკი მისომომანი კრედიტის გადახდის უნარობის საქმის წარმოების დაწყებაზე აცხადებს. ლიკვიდაციაში BIG გადავიდა. 2018 წელს კი ბაზარი კიდევ რამდენიმე ორგანიზაციამ დატოვა. შეგახსენებთ, ძირითადად სალომბარდე და სწრაფი სესხების მომსახურების კომპანიებმა დატოვეს საფინანსო სექტორი. ქუთაისში მაჟორელის ოფისი გაიხსნა. კომპანიის ეს უკვე მეორე ოფისია საქართველოში. პირველი ოფისი სააგენტო საწარმოო საქართველოში ინვესტიციების დეპარტამენტის ხელშეწყობით თბილისში 2016 წელს არის გახსნილი და მასში 600-ზე მეტი თანამშრომელი ამ დროისათვის დასაქმებული. პირველი ეტაპისათვის ქუთაისის ფილიალში 100 ადამიანი დასაქმდება, ხოლო კომპანიის ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ წლის ბოლომდე მათი რაოდენობა 500-მდე გაიზრდება. მაჟორელმა რამდენიმე მილიონიანი ინვესტიცია განახორციელა საქართველოში. ქვეყნის მასშტაბით არაერთი კვლევის ჩატარების შედეგად მაჟორელი მიიჩნევს, რომ ქუთაისში გერმანული ენის ცოდნის დონე ქმნის საფუძველს და ბაზას კომპანიის მომავალი განვითარებისათვის. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის კომპანიის გახსნა ქუთაისში, რადგან ის პირველ რიგში დაასაქმებს 100 ადამიანს, ხოლო შემდეგ უკვე მოხდება 500-მდე ადამიანის დასაქმება და ეს ეხმიანება ზუსტად იმ ორ პრიორიტეტს, რაც სახელმწიფოს გააჩნია, ეს არის ინკლუზიური ზრდა, რაც ნიშნავს ძალიან ბევრი ქართველი ადამიანის ჩართვას ეკონომიკის განვითარებაში და ეს მეორე, რაც არის რეგიონალური განვითარება და უკვე თბილისში შემდეგ კომპანია იქნება რეგიონში. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ჩვენი სააგენტოს ინვესტიციის გუნდის ძალიან დიდი ძალისხმევა იმისთვის, რომ პირველ რიგში საქართველოში შემოეყვანათ ეს კომპანია. კასპიის მუნიციპალიტეტის სოფელ დოეში კოოპერატივმა დოესმა ახალი ინტენსიური კაკლის ბაღი გააშენა. კოოპერატივმა სახელმწიფო პროექტის დანერგე მომავლის ფარგლებში დაიწყო ეს მშენებლობის პროცესი. ბენეფიციარი პროექტში 2017 წელს არის ჩართული და 20 ჰექტარზე კაკლის ბაღის გაშენებისათვის და სარწყავი სისტემის მოწყობისათვის 97,000 ლარის სახელმწიფო დაფინანსება მიიღო. ამ დაფინანსებებიდან 40,000 ლარი ნერგებისათვის, 57,000 კი წვეთოვანი სისტემებისათვის იყო გაკუთვნილი. თხილის კულტურის დასაცავად დასავლეთ საქართველოში კომპლექსური სამუშაოები დაიწყო. თხილის გადარჩენის პროგრამის ფარგლებში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილეს, რუსეთის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილესთან და თხილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელთან ერთად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ კახათში შეხვდა ადგილობრივ ფერმერებს, როგორც გიორგი ხანიშვილმა მეთხილეობის დარგში მომუშავე ფერმერებს ინფორმაცია მიაწოდა და განუცხადა, ფაროსანას წინააღმდეგ დაგეგმილ ღონისძიებებთან დაკავშირებით აქტიურობა იწყება და შეხვედრაზე ასევე ფერმერებისგან ითქვა, რომ სხვადასხვა დაავადების საწინააღმდეგო თხილის პლანტაციები რამდენჯერმე არის მათი მხრიდან შეწამლული და გასულ წლებთან შედარებით შარშან უკეთესი მოსავალი იყო. თხილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელის გიორგი თოდუას თქმით კი, თხილის გადარჩენის პროგრამაში ჩართულ ფერმერებს ექნებათ შესაძლებლობა მაღალი ხარისხის პესტიციდების შეღავათიან ფასად მიიღონ. პროგრამის ფარგლებში ჩამოყალიბებულ ფერმერთა ჯგუფებს ასევე გადაეცემათ მაღალ ეფექტური შესაწამლი აპარატები, რომელთა მეშვეობითაც ისინი აგროტექნიკური ღონისძიებების ფარგლებში წამლობებს მაღალ დონეზე ჩაატარებენ. წყალტუბოს რაიონში თეთრამღვიმის ტერიტორიაზე ვიზიტორთა მომსახურების ობიექტი გაიხსნა, ინფრასტრუქტურა 4780 კვადრატული მეტრის ფართზე მოეწყობა. ამისათვის დაცული ტერიტორიების სააგენტო ფართს იჯარით გასცემს, აუქციონი უკვე გამოცხადებულია, მასში გამარჯვებულმა 200,000 ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს და თეთრამღვიმეში და მღვიმის მიმდებარედ უნდა მოაწყოს ვიზიტორთა მომსახურების სავაჭრო ინფრასტრუქტურა. ასევე უნდა უზრუნველყოს მღვიმის და მიმდებარე ტერიტორიის განათება, საზოგადოებრივი წესრიგის, სისუფთავის და ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების ნორმების დაცვა.
კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე საინფორმაციო დაფების განთავსება სავალდებულო იქნება. საკანონმდებლო ინიციატივაზე დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტი განათლების კომიტეტთან ერთად მუშაობს, როგორც დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ განმარტა, როდესაც ტურიზმის განვითარებაზე ამსჯელობა მნიშვნელოვანია ტურისტის სრულფასოვან ინფორმაციას იღებდეს. საინფორმაციო დაფებზე წარწერა კი რამდენიმე ენაზე იქნება და ტურისტი ძეგლის შესახებ მინიმალური ინფორმაცია სწორედ აქედან მიიღებს. მისივე თქმით, იგეგმება ასევე ბარკოდების დატანება, რომელიც ტურისტებს მისცემს შესაძლებლობას, რომ მობილური ტელეფონის აპლიკაციით მიიღონ სრულფასოვანი ინფორმაცია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შესახებ. მისივე თქმით, საკანონმდებლო ინიციატივის შესაბამისად სპეციალური საინფორმაციო დაფების განთავსების ერთიანი სტანდარტით შემუშავდება. კანონპროექტის ინიცირება უახლოეს მომავალში საგაზაფხულო სესიაზეა დაგეგმილი. უბადომ ძველი პირადობის მოწმობის ნაცვლად მოქალაქეები ID ბარათს და ბიომეტრიულ პასპორტს უფასოდ მიიღებენ. იუსტიციის მინისტრის ინიციატივით აქცია 1 აპრილიდან 1 მაისამდე გაგრძელდება. ამ აქციის სარგებლობა კი მხოლოდ საქართველოს იმ სრულწლოვან მოქალაქეებს შეეძლებათ, რომლებიც ამჟამად უბადო ქაღალდის ძველ პირადობის მოწმობას ფლობენ. ამ დრომდე მათ სახელზე არასოდეს გაცემული არ ყოფილა საქართველოს მოქალაქის პირადობის ელექტრონული მოწმობა და შესაბამისად ისინი უფასო აქციის სარგებლობას მოახერხებენ. ამ აქციის ფარგლებში კი უბადო დოკუმენტს ელექტრონული პირადობის მოწმობით და მასთან ერთად ასე უფასოდ საქართველოს მოქალაქის ბიომეტრიულ პასპორტს მიიღებენ. აქციის სარგებლობის მსურველ მოქალაქეებს იუსტიციის სახლებს შეუძლიათ მიმართონ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებს ან საზოგადოებრივ ცენტრებს. ახალციხის ციხეზე რეორგანიზაცია მიმდინარეობს, რამდენიმე სამსახურის გაერთიანება დაგეგმილი. მოსალოდნელი ცვლილებების შესახებ უკვე გაფრთხილებულები არიან თანამშრომლები და როგორც სამხრეთის კარიბჭე წერს, ახალციხის ციხეზე ადმინისტრაციაში დაგეგმილი ცვლილებების შესახებ არ საუბრობენ. წინასწარ ვერ გეტყვით, რამდენი სამსახური ერთიანდება, დეტალებზე ვმუშაობთ. გვინდა რომ გამართული სტრუქტურა შევქმნათ, ამბობს ახალციხის ციხის დირექტორი დავით ტაბატაძე. რეორგანიზაციის შესახებ ამ ციხის თანამშრომლებმა განცხადებას ხელი ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში მოაწერეს. ტაბატაძე კი განმარტავს, რომ რეორგანიზაცია დაახლოებით 2 კვირაში დასრულდება. მერიასთან ერთად გავდივართ კონსულტაციებს, რაც შეეხება თანამშრომლების გათავისუფლებას, ამას წინასწარ ვერაფერს ვიტყვით, ამბობს სამხრეთის კარიბჭესთან ამ ციხის ხელმძღვანელი. ბორჯომში სოფელ ყვიბისში ხელოვნურად გაშენებული ფიჭვის ხეებია დაზიანებული. ადგილობრივები ხეს კანს კვარის გამოათლიან, რის გამოც ხეები ხმება ხეებს. კვარისათვის თლიან ყვიბისში 30-მდე ფიჭვი ამ დროისათვის დაზიანებული ამ ფორმით. დაზიანებული ხეების ფოტოები სოციალურ ქსელში ბორჯომის საკრებულოს დეპუტატმა გაავრცელა და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სამხრეთის კარიბჭემ დაწერა. ეს სამწუხარო ამბავი ხდება სოფელ ყვიბისში ეგრეთ წოდებულ კონცხზე, რომელიც არის წლების წინ ხელოვნურად გაშენებული და დღემდე სოფლის ერთ-ერთ დასვენების ადგილს წარმოადგენს. ხელოვნურად გაშენებულია და უნდა ემსახუროს თაობებს წერს გელაშვილი. როგორც მან სამხრეთის კარიბჭესთან სატელეფონო საუბარში დამატებით აღნიშნა, კონცხზე 30-მდე ფიჭვია დაზიანებული. ადგილობრივები აზიანებენ მას კვარის გამოთლიან ხეებს. ხეებს კვარისათვის იყენებენ. ყვიბისში 30-მდე ფიჭვის ხე დააზიანეს ამ ფორმით და ხშირად ხდება მსგავსი ფაქტები. ყვიბისის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გაბრიელი საუბრობს ამასთან დაკავშირებით და ის აღნიშნავს, რომ შუაგულ სოფელში ხელით არის გაშენებული ეს დღე და ამ დროისათვის ხდება უკვე ადამიანების მხრიდან ამ ტყის განადგურება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა უკვე დრო არის საქმიანის ეთერში ამინდის პროგნოზს გავეცნოთ. 2 აპრილი, აი ასეთი ამედით იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით გამორჩეული, როგორც გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს. განპირობებული იქნება ის შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში იწვევს და მაღალ მთაში მოთოვს კიდეც. იქ როლებს დასავლეთის მიმართულებით
მართლობის ქარი დრო გამოშვებით ზოგან ძლიერადად. სოხუმში იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება, წვიმა მოსალოდნელი ბათუმში, სადაც 10 გრადუსამდე გათბება ჰარი, 9 გრადუსი იქნება ქობულეთსა და ქუთაისში და ორივე შემთხვევაში წვიმას ველოდებით. ზუგდიდში 10 გრადუსია ნავარაუდები და იწვიმებს, ანაკლიაში 9 გრადუსი იქნება და იწვიმებს, წვიმა იქნება ოზურგეთშიც და აქ 10 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ. ონში თოვლ-ჭყაპია ნავარაუდები და 6 გრადუსი, გორში ასევე თოვლ-ჭყაპი იქნება და მაქსიმუმ 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ცხინვალში. მარნეულში 12 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავში კი 14 და ორივე შემთხვევაში უნალექროთ ჩაევრის დღე. სამაგიეროდ მოთოვს ახალციხეში და 6 გრადუსი იქნება, ითოვებს ბორჯომშიც და აქ 5 გრადუსი დაფიქსირდება, თოვლია ნავარაუდები ბაკურიანში და 4 გრადუსს ველოდებით, მოთოვს ახალქალაქში და 3 გრადუსი იქნება, თავისთავად თოვლი იქნება სტეფანწმინდაში და აქ მაქსიმუმ 1 გრადუსია დღის განმავლობაში ნავარაუდები, თელავში კი უმეტესად უნალექროთ ჩაევრის დღე და 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექროთ ჩაევრის თბილისში დღე იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი დრო გამოშვებით გაძლიერდება, აბა უმაგისოდ როგორ იქნებოდა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 14 გრადუსია ნავარაუდები. მოკლედ, ასეთი ამინდი გლოვდება დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით. უმეტეს შემთხვევაში წვიმს ან თოვს, უფრო ბევრგან თოვს, მე მგონი რაც გარემოს ეროვნულმა სააგენტომ მოგვაწოდა ინფორმაცია, მე ბედნიერ დღეს გისურვებ და ეს ბედნიერი დღე აუცილებლად საქმიან დილასთან და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად უნდა დაისხოს. პირველ მათგანს უმასპინძლებთ რეკლამის შემდეგ, თუმცა იქამდე გადავხედოთ, მოდით ავჯორჯიას მიერ მოწოდებულ ინფორმაციას, როგორი არის ჩამომფრენი რეისების განრიგი. ბოლდროს განსაკუთრებით პოპულარული გახდა აპლიკაციები, რომლებიც ნაბიჯებს ითვლიან. ყოველი დღის ბოლოს ალბათ ბევრი თქვენგანი სხვადასხვა უცხოური აპლიკაციის მეშვეობით დათვლილ ნაბიჯებსაც ამოწმებს. ზოგი შეჯიბრშიც ერთვება ხოლმე. დღეს მოგიყვებით ქართულ სტარტაპზე, SIAppზე, რომელიც ნაბიჯების დათვლასთან მომხმარებელს სხვა დამატებით მომსახურებასაც თავაზობს. უფრო მეტს ანუკა ჯოხაძე გვეტყვის ამ აპლიკაციასთან დაკავშირებით, რომელიც სტუმართან ერთად შემოგვირთდა საქმიანი დილის ეთერში. ანუკა, დილამშვიდობის. ანა, დილამშვიდობისა და არც მე არ დაგიმალავ, იმიტომ რომ მეც ვარ აქტიურად ჩართული ნაბიჯების დათვლის პროცესში და ყოველდღიურად ვითვლი ჩემს ნაბიჯებს და დღის ბოლოს ვაკონტროლებ, შევასრულე თუ არა დღის გეგმა და გავიარე იმაზე მეტი ნაბიჯი, ვიდრე წინა დღეს. თუმცა სულ რამდენიმე დღის წინ გავიგე, რომ ჩემს მიერ გავლილი ნაბიჯებით შემიძლია გარკვეული რაოდენობის ქულების დაგროვება და შემდეგ მათი სხვადასხვა მომსახურებებში და ფასდაკლებებში გადაცვლა. ამ ყველაფერს კი ქართული აპლიკაცია SIApp გვთავაზობს აპლიკაციის იდეაზე, შესაძლებლობებზე და უპირატესობებზე იდეის ავტორთან. ნიკა შინჯიკაშვილთან ერთად ვისაუბრეთ, რომელიც დღეს საქმიანი დილის სტუმარია. ნიკა, დილამშვიდობის და მადლობას გიხდით. პირველ რიგში დილა ადრიან მოხვედით ჩვენთან და მაყურებელს საინტერესო იდეაზე უნდა ვესაუბროთ. მე და ანამ უკვე გავაკეთეთ გარკვეული შესავალი და მაყურებელს წარმოდგენა შევქმნით აპლიკაციაზე, მაგრამ დარწმუნებული შენ უფრო დეტალურად მოყვები ამ აპლიკაციაზე, რა არის იდეა მთავარი და რატომ შექმნით, რატომ გადაწყვეტეთ, რომ ქართული ბაზრისთვის მსგავსი პროდუქტი შეგეთავაზებინათ. გახსენებთ, ანუ იდეა იქიდან გასაუბროთ, თუნდაც თქვენც აღნიშნეთ, რომ საკმაოდ აქტიურად ხართ, ანუ დაკავებული ფიზიკური აქტივობით და საკმაოდ ბევრი ადამიანია, ვინც ყოველდღურად გადაადგილდება ფეხით. ჩვენთანაც გუნდის წევრები საკმაოდ აქტიური, ასე ვთქვათ, ფეხით სიარულეები ვიყავით და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რატომ არ შეიძლება, რომ რაღაც მოტივაცია მივცეთ ჩვენს მოსახლეობას, რომ უფრო მეტი ფეხით და უფრო ფიზიკურად აქტიურები გახდნენ. აქედან გამომდინარე, შევქმნით პლატფორმა,
ზუსტად ამ იდეით, რომ მიგვეცა мотиваცია მომხმარებელისთვის, რომ დაკავებული იყო უფრო მეტად აქტიურობით, ფიზიკური აქტიურობით. შესაძლოა შევქმნით SIApp-ი, რომელიც არის მობილური აპლიკაცია, ძალიან მარტივი აპლიკაცია, მუშაობს პრინციპი, ითვლის ნაბიჯებს, ალბათ ბევრი თქვენთაგანი არის მომხმარებელი ბევრი აპლიკაციის, რომელიც მხოლოდ ნაბიჯებს ითვლის, თუმცა ჩვენი მთავარი იდეა არის ის, რომ ჩვენ ამ ნაბიჯებს ვაკონვერტირებთ კოინებში. ანუ მომხმარებელი ყოველ 1000 ნაბიჯზე იღებს 1 კოინს, შეუძლია დააგროვოს ეს კოინები და შემდეგ უკვე დაგროვებული კოინები გამოიყენოს მისთვის სასურველი სხვადასხვა პროდუქცია სერვისის მისაღებად. ძირითადად ეს იქნება ფასდაკლებები, ანუ რომ შევაჯამოთ, ანუ მომხმარებელი იღებს უფასოდ, ასე ვთქვათ, საკუთარ ფიზიკური აქტივობის ხარჯზე, რაც გარკვეულ მატერიალურ შეღავათებს. ბოდიში, როგორ მუშაობს სისტემა? ანუ დღის განმავლობაში ითვლება 1000 თუ თქვათ, თუ ერთ დღეს დააგროვა ადამიანმა 8779 და მეორე დღეს გააგრძელა ამის სვლა, ანუ მე აგრძელებს იმისათვის, რომ თქვათ 9000 ნაბიჯამდე ავიდეს თუ ყოველდღიურად, აი მაგათად ერთი დღის შემთხვევაში 8000 ნაბიჯის დაგროვებისას 8 ქულას ინახება თუ არა ქულები, ხო მე რა ქულებიც გუშინ დავაგროვე დღეს შემენახება. ყველა ქულა შეინახება 24 საათში ნულდება, ყოველ 24 საათში ნულდება თქვენი შედეგი, თუმცა რა თქმა უნდა თქვენს საფულეში გადადის, ამ თქვენ ისტორიაში რჩება ის და მეორე დღეს იწყება უკვე ახალი ათვლა. ეს თქვენი мотиваციით ისევ, რომ ყოველ დღეს უფრო მეტი გაიაროთ და მეტი ქულები დააგროვოთ. ქართული ბაზარი და კომპანიები რამდენად აღმოჩნდნენ მზად ამ შეთავაზებისთვის? თქვენ ბევრი პარტნიორი დაგჭირდებათ იმისთვის, რომ საინტერესო იყოს ეს აპლიკაცია, ხო? ანუ თქვენით ვერ მოახერხებთ ალბათ ამ კოინების განაღდებას. როგორ მუშაობთ, რა სისტემით მუშაობთ და ვინ არიან პარტნიორები? ხო, ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება აპლიკაცია მუშაობს ორი მხარე, ერთი მხარე არის მომხმარებელი, რომელიც გამოიყენებს და დაინტერესებული იქნება აპლიკაციით და მეორე მხარეს კომპანიები, ვინც შეთავაზებებს გაუკეთებენ. დაინტერესება ჩვენთვისაც თავიდან მოსალოდნელზე ასე ვთქვათ, კარგი შედეგი დახვდა ბაზარზე, როდესაც შეთავაზებებს ვაკეთებთ კომპანიებთან, ან მათთვისაც საკმაოდ საინტერესოა, რომ ჩაერთონ მსგავს აპლიკაციაში. პირდაპირ ვთქვათ, კომპანიების პირდაპირ მარკეტინგული მიმართულებით შეგვიძლია განვიხილოთ ჩვენი აპლიკაცია, იმიტომ რომ მათ ეძლევათ საშუალება დაარეკლამონ თავის პროდუქტი ან სერვისი, ზოგადად ბრენდი, ანუ ნახონ ახალი სეგმენტი, კატეგორია, თავის მომხმარებლები და ასე ვთქვათ, პროდუქტის გაყიდვასაც შეუწყონ ხელი. მინიმუმ რა რაოდენობის, ანუ მე მაინტერესებს, ჩემთან გამომდინარე, რომ როგორ გუშინ აქტიურად დავიწყე კოინების დაგროვება. მინიმუმ რა რაოდენობის კოინი მჭირდება მე იმისთვის, რომ მაგალითად ეხლა უკვე არსებული, როგორც ვიცი, ჩაშვებულია მარკეტი, ეხლა უკვე არსებული ფასდაკლებებიდან მაგალითად მე შევიძინო, დღეს რამდენი უნდა გავიარო, მე პროდუქტი რა ფასდაკლება შევიძინო. ანუ ეს ძალიან ინდივიდუალურია. ჩვენ როდესაც გვაქვს მოლაპარაკება კომპანიებთან, ჩვენ არ ვსურდავთ თუ რამდენი პროცენტი ფასდაკლება უნდა გააკეთოს კომპანიამ. შესაბამისად, ყველა კომპანია სხვადასხვა პროდუქტს ფასდაკლებებს გვაწვდის და ჩვენ იქიდან გამომდინარე სხვადასხვა ოდენობის კოინებს უწესებთ მომხმარებელს. ეს შეიძლება იყოს ყველაზე 10 კოინად შეიძლება იყიდოთ ფასდაკლება, 20, 50, ანუ რაც მაღალია, ბუნებრივია, რომ უფრო ესე იგი ნიშნავს, რომ მეტი ფასდაკლების მიღება შეგიძლიათ. ანუ ეს ძალიან განსხვავებულია. თქვენი ბიზნეს მოდელი, თქვენი მოგება რა შემდგომარეობს? იმ რეკლამის განთავსება არის ფასიანი კომპანიებისათვის, რომლებიც თქვა საკუთარ შეთავაზებებს გააკეთებენ ამ აპლიკაციის საშუალებით თუ რა ბიზნეს ინტერესი გაქვთ ამ შემთხვევაში ამ აპლიკაციით? ჩვენი ინტერესი ამ შემთხვევაში არის ბიზნეს კუთხით, რომ განვიხილოთ, ჩვენ კომპანია იღებს საკომისიოს ყოველი გაყიდული პროდუქტიდან სერვისიდან და ასევე გვინდა რომ გამოიყენოთ როგორც მარკეტინგული პლატფორმა და როგორც უკვე მოგახსენეთ, ანუ მივიცეთ კომპანიებს საშუალება რომ დაარეკლამონ კიდეც არა მხოლოდ განათავსონ, არამედ როდესაც მარკეტი შეივსება და იქნება საკმაოდ მაგალითად 100-150 კომპანია, იქ უკვე კომპანიის ინტერესიც არის რომ ან მომხმარებელს თავის პროდუქტი აჩვენოს პირველი და უფრო მის ცნობადობას გაიზარდოს. შესაბამისად, ჩვენ გამოვუყობთ იქ აპლიკაციაში ამის სივრცეს საიძეც და ანუ მაქსიმალურად ვეცდებით რომ მივცეთ დარეკლამის საშუალება კომპანიებსაც.
თუ არსებობს ანალოგი მსოფლიო ბაზარზე, საიდანაც მაგალითი აიღეთ და მსოფლიო ბაზარზე ანალოგები არსებობს, თუმცა ზუსტად ის მოდელი რაც ჩვენია და რასაც SIApp-ი ემსახურება, ესეთ პლატფორმა არ არის, მაგრამ არის აპლიკაციები, რომელიც სიარულში აძლევს მომხმარებელს რაღაც ბენეფიტებს. თუმცა ეს ბენეფიტები სხვადასხვა სახის არის ამ შემთხვევაში. ჩვენ მიმართულება რომ ჩვენ ვაზრობთ ფასტეკლებს და ჩვენ არ უზღუდავთ საერთოდ მომხმარებელს, რომ რამდენი უნდა დააგროვოს, შეუძლია მაქსიმალურად დააგროვოს, რამდენიც ამ თავის სრულზე დამოკიდებული და ასევე არ უზღუდავთ კომპანიებს, რომ აი სხვაზე 20 კომპანია უნდა ყავდეს ხოლმე და მათი პროდუქტი მივაწოდოთ. სამომისად ვაკეთებთ რაც შეიძლება, ანუ ვთქვათ მსუყე მარკეტს და ვცდილობთ რომ მომხმარებელთვისაც იყოს მაქსიმალურად შედეგიანი და ასევე მეორე მხარე კომპანიებისთვის. დღეს რამდენი პარტნიორი ყავთ? ამ ეტაპზე დაახლოებით 20-მდე პარტნიორი ყავს, პარალელურად მიმდინარეობს მოლაპარაკება. ამახსენა კიდეც რომ დაახლოებით თვენახევარია გავედით ბაზარზე და 2 დღის წინ გავხსენეთ მარკეტიც. მანამდე გავედით, იმიტომ რომ მომხმარებელს მიეცეთ საშუალება დაეტესტა აპლიკაცია როგორ მუშაობს, თუმცა დავანონსეთ თავიდანვე რომ ერთ თვეში გაიხსენებოდა აპლიკაცია და მანამდე დაეგროვებინათ ქულები. ამ ეტაპზე არის რამდენიმე კომპანია უკვე შესული აპლიკაციის მარკეტში, თუმცა ყოველკვირეულად განახლება და დაემატება სხვადასხვა ოფერები. თავიდანვე სტარტი ძალიან კარგი გვაქვს, ვფიქრობთ, იმიტომ რომ 1000-მდე იუზერი ყავს უკვე თვენახევარში და აქედან საკმაოდ დიდი მაჩვენებელი არის აქტიური, რომელიც ყოველდღიურად იყენებს. თქვენი რეკორდი რამდენია დღის განმავლობაში? ჩემი არის 30. 30. ჩემი 18. ეს არ უცბატია ამდენს თუ სამომავლო გეგმებზე მინდა შევაჯამოთ. მომავალში როგორ საინტერესო გეგმები გაქვთ, საკმაოდ ამბიციური გეგმები გაქვთ, ამასთან დაკავშირებით რომ მოგუყვეთ და ასევე მაინტერესებს თუ აპირებთ საერთაშორისო კომპანიებთან თანამშრომლობას. ანუ მე თუ შემეძლება მაგალითად რომელიმე საერთაშორისო კომპანიის ფასდაკლებით სარგებლობა, ჩემივე დაგროვილი ნაბიჯები. ბატონო, რა თქმა უნდა, სამომავლო გეგმები საკმაოდ საინტერესო გაქვს და დიდი. ანუ მას ვიტყვი რომ SIApp-ი ეს არის ბრენდი, რომელიც შექმნის სხვა რამდენიმე პროდუქტს. პირველი პროდუქტი ეს არის აპლიკაცია, რაც საუბრობთ, არის SIApp-ის სახით წარდგენილი, ანუ ბაზარში საიდან შევძლოთ გადმოწერა, აპლიკაციის გამოწერა უფასოა. სამომავლოდ ასე ვაპირებთ smartwatch-ის გაკეთება, სადაც უფრო კომფორტული იქნება უფრო მომხმარებლებისთვის, რომ მუდმივად ტელეფონი არ ტანსპორტს დილით, რომ საოცრად გადის, უფრო კომფორტულიც იქნება და მოსახერხებელიც. სხვა, ანუ გარე ბაზარსაც შეეხება, რა თქმა უნდა, ვაპირებთ გასვლას, ეს საქართველოს არის ჩვენთვის ანუ საწყისი, სადაც პირველად გავუშვით და ასე ვთქვათ, დავტესტავთ ამ ბაზარს, აუცილებლად სამოგეგმებში ეს ანუ ძალიან პრიორიტეტულია, რომ ჩვენი სურვილია გავიდეთ სხვა ქვეყნებშიც და ავიცეთ სხვა ქვეყნის ბაზრებით და მივცეთ იქაურ მომხმარებელსაც საშუალება, რომ გამოიყენონ ჩვენი აპლიკაცია. მადლობა დიდი. წარმატებებს გისურვებთ პირველ რიგში და ველოდებით თქვენგან ბევრ სიახლეებს. და კი მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო SIApp-ის თანადამფუძნებელი და ოპერაციების დირექტორი ნიკა შენჯიკაშვილი. და ბევრ ნაბიჯებს გისურვებ ანუკა შენს და ბევრი ფასდაკლების შესაძლებლობას. წარმატებები SIApp-ს. ჩვენ კი კიდევ ერთი ამბავი გვაქვს თქვენთვის. განვითარებული მსოფლიოს ძალიან დიდ ნაწილში საბინაო კრიზისი არის. ხელმისაწვდომი ბინები ქრება, ბინის ქირა და იპოთეკა კი ძვირდება. ეს საშუალო კლასის ოცნება საკუთარი სახლი ჰქონდეს, თანდათან ამსხვრევს და ართულებს კიდეც მის ასრულებას. ერთი ბრიტანელი არქიტექტორი ამ პრობლემის გადაწყვეტის უბრალო გზას გვაჩვენებს. ამასთან დაკავშირებით კი ამერიკის ხმა მოგვიმზადა და მოკლე ისტორია და მოდით ნახოთ ის. შესაძლოა ეს ხელმისაწვდომი საცხოვრებლის მომავალი იყოს. ამას ლივში არ ქვია და მარტივ იდეაზეა დაფუძნებული. ადამიანებს სახლის ქონა უნდა შეეძლოთ. ეს ბინები პასუხია ბრიტანულ კვლევაზე, რომელიც აჩვენებს, რომ შემდეგი 20 წლის განმავლობაში მოქალაქეების ბინებით უზრუნველსაყოფად ქვეყანას 3 მილიონზე მეტი სახლის აშენება მოუწევს. ამ იდეის ავტორი არქიტექტორი ბილ დანსტერია. ამჟამინდელი ვითარება უბრალოდ გაუმართლებელია. საბინაო ბაზარი დარღვეულია. ჩვენი შვილები საკუთარი სახლის შეძენას ვერასდროს შეძლებენ. ამის თაობაზე რას ვაპირებთ? უბრალოდ დავსხდებით და არაფერს გავაკეთებთ? ეს არასწორია. მოდით, ბოლოს და ბოლოს ეს სოციალურ არეულობას გამოიწვევს. ყველა სახის სოციალურ პრობლემებს შექმნის. ამ იდეას ბევრი რამ ემსახურება. მზის პანელები ენერგიით უზრუნველყოფს, ნაწილები სხვაგან მზადდება და მშენებლობის ადგილზე იგზავნება, ამიტომ აწყობა სწრაფად ხდება. ბინადრებს საკუთარი საძინებელი და საპირფარე შუაქვთ, მაგრამ მისაღები ოთახი და სამზარეულო საზიაროდ აქვთ. დანსტერი ამბობს, რომ ეს SIApp-ი და ადვილი ასაშენებელია და ბრიტანეთის საბინაო კრიზისის გადაჭრა შეუძლია.
ეს გავაკეთეთ, რატო გვეჩვენებინა, რომ საბინაო კრიზისის აცილება შეიძლება. თუ ვინმეს ბინის პრობლემას 45,000-ად გადავუჭრით, ამას ორ კვირაში ავაშენებთ, ის უფრო გამძლე, უფრო მაღალი ხარისხის იქნება და ელექტროენერგიის გადასახადი არ ექნება. ამას რატომ არ ვაკეთებთ? სახლების წინასწარი დამზადებით მათზე დაბალი ფასის შენარჩუნება ხერხდება. 7 საძინებლიანი სახლის ფასი $400,000 ოდნავ აჭარბებს. ერთ-ერთი სტუდენტი, რომელიც ამ პროექტზე მუშაობდა, ამბობს, რომ ეს მისი ასაკის ადამიანებისთვის ააშენა. დიახ, აშკარაა, რომ ეს დიდებული გამოსავალია ახალგაზრდების უმრავლესობისთვის, რომელთაც არ აქვთ ბევრი ფული, რომ წავიდნენ და პირდაპირ სახლი იყიდონ, იპოთეკური სესხი აიღონ. ასეთი ტიპის სახლები ჩემსავით მოზარდ ახალგაზრდებს ნამდვილად გამოადგება, რადგან დამოუკიდებლად ცხოვრებას შევძლებთ. მშობლების სახლიდან წავალთ და უფრო დამოუკიდებელი ვიქნებით. მოელიან, რომ პირველი ლივშიარი ინგლისში სექტემბრის ბოლოს გაიხსნება. მათთვის, ვისაც მთავრობისაგან სიზღვის აღებაში დახმარება სურს და გარკვეულ პირობებს აკმაყოფილებენ, სახელმწიფო პროგრამა საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი ამოქმედა. საპენსიო სააგენტო საპენსიო სქემის დატოვებასთან დაკავშირებით ქვეყნის მასშტაბით 1000-მდე ადამიანმა უკვე მიმართა სააგენტოს. სექტემბერში პარლამენტში შრომის უსაფრთხოების შესახებ ახალი ინიციატივა უნდა წარედგინოს. ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით ბუნდებით საქმიანი დილის ეთერში სახელმწიფო პროგრამა საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი ამოქმედა. პროგრამის მიზანია ფინანსებზე წვდომის გაუმჯობესება იმ მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის, რომელთაც არ აქვთ საშუალება სისხლის უზრუნველყოფაზე არსებული მოთხოვნები დააკმაყოფილონ. მათ ვისაც მთავრობისაგან სისხლის აღებაში დახმარება სურთ, გარკვეული პირობების დაკმაყოფილება მოუწევს. მთავრობის მიერ დამტკიცებული პროგრამა თავის მხრივ მოიცავს იმ საქმიანობების ჩამონათვალს, რომელთაც სახელმწიფოს მხრიდან ფინანსური გარანტიები შეეხება. იმ შემთხვევაში, თუ მეწარმე მთავრობის გარანტიით სესხი მიიღო, თანხას ბანკისგან მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში გაიტანს. საკრედიტო გარანტია კი სესხის გაცემიდან მაქსიმუმ 10 წლის განმავლობაში იქნება ძალაში. გასათვალისწინებელია ისიც, რომ სესხის აღების შემთხვევაში მან პროგრამით გათვალისწინებული საქმიანობა არაუმეტეს 24 თვის განმავლობაში უნდა დაიწყოს, ხოლო თუ ბენეფიციარს საწარმო უკვე აქვს 12 თვეში. ეს ახალი პროგრამა დეპუტატების კრიტიკის საგანიც გახდა გუშინ, მაგალითად რომან კაკულიამ თქვა, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პრობლემას ეს პროგრამა ვერ მოაგვარებს. მისი აზრით, აქ საჭირო არის საგრანტო კომპონენტის და ასევე მეწარმეებისათვის ტრენინგების დამატება. კაკულიამ ეკონომიკის სამინისტროს შეახსენა ისიც, რომ მისი მოსაზრებები მათ იციან, თუმცა ის ხალხი, ვინც ამ თემით სიღრმისეულად უნდა დაინტერესდეს, დროს ძირითადად მივლინებებში ატარებს. დღევანდელი მომსახურები პერსონალი ამ პროექტის არიან მოლოდინის რეჟიმში და მთავარი მესიჯი არის თუ შემოვაკვა სიცოცხლისუნარიანი წინადადება, ჩვენ მაშინ დავაფინანსებთ და ვერ შემოდის იმ ხარისხის სიცოცხლისუნარიანი წინადადება, რომელიც ბანკის კრიტერიუმით დაფინანსებადია. ჩვენ შეგვიძლია ამ მოცემულობაში გავაგზავნოთ ცხოვრება, შეგვიძლია რაღაც გადავდგათ ნაბიჯები იმასთან დაკავშირებით, რომ სიცოცხლისუნარიანი წინადადებების მქონე ადამიანების რაოდენობა გაიზარდოს და საკრედიტო კომპონენტამდე მისვლამდე საგრანტო კომპონენტებას გარკვეული როლი ითამაშოს ამაში. ყველაზე რთულია ეს, ყველა დიდი რისკების შემცველი, ამიტომ არავის არ უნდა ამას ხელი მოკიდოს და მთავრობამ უნდა მოკიდოს ამ თემას ხელი. ამაზე ჩვენ საუბრობდით, მაგრამ ესენი თვიდან 20 დღე მივლინებაში არიან სამწუხაროდ და როდესაც უკავშირდებით მათ, იწელება ეს პროცესები და მივლინებაში წერილები ძალიან კარგია საერთოდ, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც ფუნქციონირებაც სამინისტრო სტოვები და იქ არ წდება ის პროცესი, რომელიც უნდა მიმდინარეობდეს. საკრედიტო საგარანტიო პროგრამას არც საპარლამენტო ოპოზიცია იწონებს. ევროპული საქართველოდან ზურაბ ჭიაბერაშვილი შეფასების ეს გუშინ ამბობდა, რომ ხელისუფლება ერთის მხრივ საბანკო რეგულაციებით მოსახლეობას ფინანსებზე წვდომას უზღუდავს და მეორეს მხრივ მეწარმეებისათვის შეღავათის სახით ძალიან პატარა ფანჯერას აღებს. ფუნდამენტურად არასწორია ასეთი მიდგომა, რომ ერთის მხრივ მთელ მოსახლეობას მუდმივად უზღუდავდე ფინანსებზე ხელმისაწვდომობას და მე როცა ამაზე მოსახლეობის დიდი ნაწილი იწყებს წუწუნს, პასუხობდე არა იმით, რომ გაუმარტივო მოსახლეობას ეს საბანკო რეგულაციები, არამედ ამბობდე, რომ მე ახლა პატარა ფანჯარას გავხსნი, ყველასგან ისე ვაკრეფავ გადასახადებს, ოღონდ ამაკრეფილი გადასახადებიდან, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტიდან
გარანტიას შეუქმნი და დავეხმარები მხოლოდ ძალიან პატარა ნაწილს თითქოს ჩამოსახულ ადამიანებს და ბიზნესებს ისევ ყველასგან აკრეფილი ფულით. უსამართლობაა და არასწორია და ეს ვერ ამცირებს აი იმ დიდ პრობლემას, რაც ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არის დღეს. საპარლამენტო კომიტეტში მიიჩნევენ, რომ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმზე მთავრობამ პარლამენტთან კონსულტაციები უნდა გამართოს. კრიტიკის საგანი მხოლოდ მთავრობის პროგრამა არ ყოფილა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ლევან კობერიძემ Forbes-ის კვირა გიორგი საკაცესთან ერთად საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის განცხადებასთან დაკავშირებითაც გააკეთა კომენტარი, რომლის თანახმადაც საბანკო რეგულაციებში ბალანსი დაცული არ არის და ბიზნესისათვის ის ტვირთს წარმოადგენს. კობერიძე ამბობს, რომ ბანკის წარმომადგენლის მიერ ასეთი განცხადების გაკეთება შინაარსობრივად არასწორია, რადგან თავად ბანკები და მიკროსაფინანსოები ქვეყანაში ჭარბვალიანობის მიზეზს წარმოადგენენ. ზუსტად ის ჭარბვალიანობა, ანუ ვალაუვალობა ძირითადში დაგროვილი არის სწორედ მიკროსაფინანსოების და ბანკების უპასუხისმგებლო დაკრედიტების პოლიტიკით. გვახსოვს ახლა და SMS-ების სახით ბოდიში და ცხვირში ატენიდან მოსახლეობას უკვე დამტკიცებულ სესხებს. ეხლა აწუხებთ ისევ თავიანთი არაპროფილურ საქმიანობაში, როგორც ჩანს სამშენებლო ბიზნესში, ბიზნესის ასე ვთქვათ გაყიდვების შეფერხებით, იმიტომ რომ გასაგებია რომ ამ რეგულაციების შემდეგ იპოთეკურ ასე ვთქვათ სესხებზე იქნება ეს თუ ბინების ყიდვის დროს ადამიანებს რა თქმა უნდა ექნებათ პრობლემები. ვალაუვალობაზე თუ ჭარბვალიანობაზე კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ მიზეზებს და შედეგს უყურებთ ერთმანეთში. ვალაუვალობის მიზეზი არის დაბალი ეკონომიკური და ის რომ სამუშაო ადგილები არ იქნება და თუ ამას ვებრძვით იმით რომ მეტ ბარიერებს ვწევთ მაღლა, მეტ ადამიანს ვაგდებთ, ვხდით ვალაუვალს. კომიტეტის ხდომაზე მთავრობამ კიდევ ერთი საყვედური მიიღო. ამჯერად ამ საყვედურის ავტორი ისევ რომან კაკულია გახდა. კომიტეტის თავმჯდომარე ეკონომიკის მინისტრს დემპინგურ ღონისძიებებთან დაკავშირებით კანონპროექტის დროულად წარმოდგენას ურჩევს. ვიტყვი სამწუხაროდ რომ მეჩვენება რომ ხდება გაჭიანურება ამ თემის. ეხლა თუ რაღაცა კონსულტაციები და სემინარების საშუალებით უნდათ ჩამოაყალიბონ ის მოსაზრება რომ ეს კანონმდებლობა ფართო აღიარებული მხარდაჭერის გამო არ არის მისაღები, მე ამას არ დავეთანხმები. განსაკუთრებით ეხლა ინვესტორების საკრალიზაციის ფაზაში რომელსაც ჩვენ ვიყოფებით ამ კომიტეტში არ ჭირდება არავის იმის ახსნა რა მნიშვნელობა აქვს ინვესტორს ამ ქვეყნისათვის. ახლა გადავწყვიტებ კომიტეტის ტრიბუნიდან მივმართო ბატონ მინისტრს, თუ შეიძლება თქვენი დაპირება ანტიდემპინგურ კანონმდებლობასთან დაკავშირებით შეპირებულ ვადაში შემოიტანეთ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გონეტაძე კი პარლამენტში 5 აპრილს უნდა მივიდეს. ამასთან დაკავშირებით პარლამენტის ბიუროს ხდომაზე საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე ერაკლი კობახიძემ გუშინ განაცხადა. კობა გონეტაძის მოსმენა TBC ბანკთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების და საცალო დაკრედიტების რეგულაციების შესახებ გაიმართება. ამ დროისათვის საპენსიო სააგენტო საპენსიო სქემის დატოვებასთან დაკავშირებით ქვეყნის მასშტაბით 1000-მდე ადამიანს აქვს მიმართვა უკვე გაკეთებული. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია საპენსიო სააგენტომ გაავრცელა. სააგენტოში აღნიშნეს, რომ 40 წელს ზემოთ მყოფი დასაქმებულების შესაბამისი ინფორმაცია უკვე გაგზავნილია და მათთვის განმარტებულია, რომ ამ ეტაპზე სქემის დატოვების უფლება არც ერთ მათგანს არ აქვს. რამდენადაც მათი პირველი სამუშაო შენატანის განხორციელებიდან 3 თვის ვადა გასული არ არის. შეგახსენებთ, რომ 1 აპრილიდან დაგროვებითი საპენსიო სქემის დატოვება შეუძლიათ იმ პირებს, რომლებსაც 2018 წლის 6 აგვისტოს უკვე შეუსრულდათ 40 წელი ან მეტი. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით ასეთი ადამიანების რაოდენობა 200,000-ს აღემატება. სექტემბერში პარლამენტში შრომის უსაფრთხოების შესახებ ახალი ინიციატივა წარედგინება, რომელიც დასაქმებულების სამართლებრივი უფლებების დაცვას ითვალისწინებს. ინფორმაციის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე ავრცელებს. მე ვერ დავეთანხმები შეფასებაში, რომ სიკვდილიანობის უმეტესობა დაკავშირებულია შრომის უსაფრთხოების დარღვევასთან, ამბობს ზოიძე. ის აღნიშნავს, რომ პირველ რიგში ეს იყო შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული თემა. ძალიან მცირე დროში ფორსირებულად ძალიან მნიშვნელოვან კანონებს ვიღებთ, ამბობს ზოიძე. და ამასთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, სექტემბერში უკვე ახალი კანონის მიღებას აანონსებს. უბრალოდ არ შეიძლება მესაუბარი. ეს არის საშელი, იმიტომ რომ ბატონმა კვაჭანტირაძე 2019 წელს საქართველოს რეზერვების საფინანსო სავალუტო ფონდის შეფასების მატრიკას 96%-მდე გაზრდის. 2018 წელს არსებული 92-ის ნაცვლად პროგნოზირებენ გალტენ ტაკარტის ექსპერტები. სავალუტო ფონდის ეგრეთ წოდებული არამატრიკი 4 კომპონენტის მიხედვით ითვლის ქვეყნის რეზერვების შესაბამისობას. ეს კრიტერიუმი
კრიტერიუმებია შემოსავლები ექსპორტიდან, ფართო ფული, მოკლევადიანი ვალდებულებები და სხვა ვალდებულებები. ამ მატრიკის მიხედვით ქვეყანას რეზერვები პროფილაქტიკური მიზნებისათვის 100-150%-ის ნიშნულზე უნდა ჰქონდეს. ეროვნულ ბანკს რეზერვების შევსების მიზანი აქვს აღებული. 1 მარტისათვის კი სარეზერვო აქტივები თითქმის 3.5 მილიარდი დოლარი იყო, რომელიც ასევე მოიცავს სავალუტო ფონდში SDR-ის 200.500.000 სესხების სპეციალურ უფლებებს. რეზერვების მაჩვენებელი ბოლო რამდენიმე თვეა მზარდია. არანაკლებ საინტერესო ანალიზი გველდება გალტენ-ტაგარტისგან ახალ საქმიან დილაში განახლებულ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს ევა ბოჭორიშვილი მიმოიხილავს გალტენ-ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი უკვე საქმიანი დილის სტუდიაში შემოგვერთა ევა დილამშვიდობისა და მადლობა ტრადიციულად იმისთვის რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. დღესთვის რამდენიმე თემა გვაქვს მე მგონი ჩვენი მაყურებლისათვის და მოდი დავიწყოთ ეკონომიკური ზრდის განახლებული მაჩვენებლებით, რომელიც უკვე 2019 წელს უკავშირდება. როგორც წინასამშობლოც აღნიშნეთ, როდესაც ექსპორტს მიმოვიხილავთ, გახსოვს რომ აღნიშნეთ მაშინ რომ სამრეწველო პროდუქციის ექსპორტი გაიზარდა და შესაბამისად იანვართან შედარებით თებერვალში გაუმჯობესებულ სიტუაციას ველოდებოდით და სახეზე არის დაჩქარებულია იანვართან შედარებით და 4.6% იყო იანვარში და მოულოდნელი არ არის რომ ის დარგები რაც გაიზარდა და რაც გვაქვს სახეზე რომ მრეწველობა გაიზარდა, ვაჭრობა და ოპერაციები უძრავი ქონებით და კვლავ კლება ფიქსირდება მშენებლობაში და ამასაც გარკვეულწილად თავისი ახსნა აქვს. ერთი ის რომ BIP დასრულდა, ეს წელს ალბათ პირველ ნახევარში ეს ეფექტი კვლავ გრძელდება და მეორე ის რომ ჩვენ ველოდებით სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარებას, რომლის ეფექტით სავარაუდოდ მეორე კვარტალიდან უფრო კარგად გამოჩნდება. თუმცა ახლა აქვე აღნიშნავ რომ წელს ზოგადად ჩვენი ეკონომიკური ზრდის პროგნოზი არის 4.5%-ის ფარგლებში და ეს ძირითადად უკავშირდება საბანკო რეგულაციების გავლენას ეკონომიკაზე. შესაბამისად ასევე ჩვენ გვაქვს საბანკო სექტორის სტატისტიკა, სესხების დინამიკა, რომელიც წლიურად არის გაზრდილი 15%-ით, რაც საკმაოდ სოლიდურია და აი ამ ზრდის ტემპს ჩვენ მოველოდით, ანუ დაახლოებით ვფიქრობთ, რომ ის ეფექტი, რაც თავდაპირველი ეფექტი, რაც რეგულაციებს ჰქონდა, ეს არის სახეზე და შენელებულია, თუმცა კვლავ სოლიდურია და არის 15%. საინტერესო არის მცირე მიკროსესხებზე და ვთქვათ უფრო დიდ სესხებზე როგორი არის ტენდენცია? უფრო დიდი წილით შემცირება საერთოდ მიკროსესხებზე არის. არის, თუმცა წინ თებერვალში კორპორატიულ სექტორშიც ჰქონდა ჩვენ ზრდის ტემპის შენელება, საცალო სექტორში და მნიშვნელოვნად არის გაზრდილი მცირე და საშუალო ბიზნესის დაკრედიტება, რაც ჯანსაღი არის. აქ ანუ არაერთხელ ითქვა, ანუ წინაზეც აღნიშნეთ, რომ ის კატეგორიები, რომლებიც რეგულაციები შეეხო საცალო დაკრედიტებაში, არის შემცირებული. ჩვენ წელს ვარაუდობთ, რომ კორპორატიული და მცირე და საშუალო ბიზნესის სესხები უნდა დაჩქარდეს და ამას დადებითი გავლენა ექნება ეკონომიკაზე და აგრეთვე რა ტენდენციებიც არის მნიშვნელოვანი და რასაც უყურებთ, ეს არის ზოგადად დოლარიზაციის მაჩვენებელები საბანკო სექტორში, ანუ დეპოზიტების კუთხით ჩვენ გვაქვს გაუმჯობესება, რაც 2018 წელს დაიწყო და წელსაც გრძელდება, დეპოზიტების დოლარიზაცია 62%-ია, შემცირებულია როგორც წლიურად, ასეთვიურად. ეხლა რაც შეეხება სესხების დოლარიზაციას. სანამ სესხების დოლარიზაციას გადავდივართ, ჯამში, როდესაც ჩვენ ამ რეგულირების სიმკაცრეზე, თქვათ, იგივე ეროვნულ ბანკს ამ მთავრობის წარმომადგენლებს, მედიის წარმომადგენლები კითხვებს უსვამენ, ისინი ამას მე განიხილავენ, რომ ეს არის ლარიზაციის გაგრძელება და ეს არის მნიშვნელოვანი იმ საერთო პოლიტიკის, რომელიც ეროვნულ ბანკს ჯერ კიდევ 2018 წლის დასაწყისიდან ჰქონდა. აი ამ ყველაფრის შემდეგ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ დოლარიზაცია შედარებით უფრო მაღალი არის, ვიდრე იყო წინა თვეების განმავლობაში. რას უკავშირდება მაშინ რითი ვხსნით ამ ყველაფერს? ამ რეგულაციებს ცალკე თავისი თქო თუ არყოფითი გავლენები მოყვება და აღმოჩნდა რომ ისეთი მზარდი არ არის ლარიზაციის კოეფიციენტი. ანუ აქ ერთი ფაქტორი არის გათვალისწინებული, რომ სესხების დოლარიზაციას, ანუ სწორედ ამ ლარიზაციის ღონისძიებების გამო ქონდა შემცირების ტენდენცია. თუმცა შარშან წლის მეორე ნახევრიდან ანუ სესხების დოლარიზაცია მოდნავ მოიმატა და ეს რას უკავშირდება? ძირითადად უკავშირდება ევროში დაბალ საპროცენტო განაკვეთებს და შესაბამისად ევროს სესხების
სესხების აღების მატებას. და ამან გამოიწვია ის, რომ წლის ბოლოსკენ სესხების დოლარიზაცია მუდმივ მოიმატა. შესაბამისად, აი ხარო შევხედოთ თვითონ თებერვლისთვის დინამიკას, ლარში გაცემული სესხების სისტემები დაჩქარებულია, დოლარში ოდნავ შენელებულია და შესაბამისად თვითონ თებერვალში, ანუ შარშან წლის მეორე ნახევრიდან პირველად დაფიქსირდა ისევ გაუმჯობესება სესხების დოლარიზაციის უმნიშვნელოდ, მაგრამ მაინც გაუმჯობესებულია 56.7%-ია, რაც თვიურად 0.3% პუნქტით არის შემცირებული. ანუ ამას ჩვენ ვხედავთ და ის თუ რატომ გაიზარდა კვლავ სესხების დოლარიზაციას, ამასაც ძალიან მარტივი ახსნა აქვს, როგორც აღნიშნე, იმის გამო, რომ ევროში იყო ძალიან ხელსაყრელი საპროცენტო განაკვეთი. ცალკე მონაცემი თუ გვაქვს ევროს შემთხვევაში, თქვა დაახლოებით რამდენად იზრდება ევროს სესხებზე მოთხოვნა? ეხლა ცალკე მონაცემები არსებობს, მაგრამ ამ ეტაპზე არ მაქვს ეს ციფრები არ მაქვს უპირატესად და შემდგომში შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. დიდი სიამოვნებით. კიდევ ერთი ეს იყო უკვე საგადახდელო ბალანსი, რომელთან დაკავშირებითაც გუშინ გალტენ ტაგარტმა ვებგვერდზე განაახლა ინფორმაცია. მოდი საქმიანობის მაყურებელსაც ვთხრათ, რა შეიცვალა ამ ნაწილში. მნიშვნელოვანი არის საგადახდელო ბალანსი, რომელიც უმჯობესდება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო წლებში ერთ-ერთი ყველაზე გაუმჯობესებელი მაჩვენებელი დაფიქსირდა ამაზე დაბალი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ქონა 2013 წელს. ანუ შარშან ესე იგი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი იყო 7.7%, რომელიც 1.1%-ული პუნქტით არის გაუმჯობესებული და ეხლა რა არის აქ მნიშვნელოვანი? ანუ რო შევხედოთ იმ კატეგორიებს, ანუ რომელიც იწვევს ამ დეფიციტს. სავაჭრო ბალანსი დაახლოებით რომელიც არის სავაჭრო დეფიციტი, რომელიც არის მთლიანი შიდა პროდუქტის 25%, ანუ გაუმჯობესებულია 0.2%-ული პუნქტით. ანუ რომ შარშან ძალიან ძლიერი იყო ექსპორტის სისტემი 22%, თუმცა იმპორტიც საკმაოდ გაიზარდა 15%-იანის და როდესაც იმპორტში ძალიან მაღალი ბაზა გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია და მიუხედავად ამისა, იმპორტის მატებისა, ესე იგი სავაჭრო დეფიციტი ოდნავ გაუმჯობესებული მაინც არის. ხა რა არის ის ორი მთავარი დადებითი კომპონენტი, რაც გვაქვს ჩვენ მიმდინარე ანგარიში, ეს არის მომსახურების ბალანსი, სადაც ძირითადად ტურიზმია და მეორე ფულადი გზავნილები. ამ ორი კომპონენტის დადებითი ბალანსიც მნიშვნელოვნად გაიზარდა ერთ შემთხვევაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების გამო და მეორე შემთხვევაში ხა როგორც ვიცით, ფულადი გზავნილები იზრდებოდა. შარშან წლის განმავლობაში შესაბამისად ანუ ეს ორივე ერთად აი ეს დადებითი ამ ორი კომპონენტის დადებითი ბალანსი სულ უფრო და უფრო მეტ სავაჭრო დეფიციტს აფინანსებს. ანუ შარშანდელ საგადახდელო ბალანსში ამ ორმა კომპონენტმა ჯამურად დააფინანსა სავაჭრო დეფიციტის 88%, როდესაც ეს მაჩვენებელი იყო ხოლმე ბევრად დაბალი წინა წლებში. და ეს დეფიციტი რაც დაგვრჩა, რამ დააფინანსა? ანუ ძირითადად შარშან ჩვენ ვიცით, რომ ინვესტიციები შემცირდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, თუმცა კვლავ მნიშვნელოვან წყაროდ რჩება დეფიციტის დაფინანსების და მეორე კომპონენტი, რომელმაც დააფინანსა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ეს იყო სხვა ინვესტიციები. ანუ სხვა ინვესტიციებში შედის როგორც მთავრობის, ისე კერძო სექტორის მიერ აღებული სესხები და ეს კომპონენტი შარშან მნიშვნელოვნად გაიზარდა და სესხები გაიზარდა როგორც აქ შედის როგორც ეროვნული ბანკის მიერ აღებული სესხი, მათ შორის სავალუტო ფონდის პროგრამის ფარგლებში, ისე ის სესხები, რაც მთავრობა ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის იღებს და ასევე კერძო სექტორის სესხები. შესაბამისად, შარშან იმის გამო, რომ კაპიტალის და ეგრეთ წოდებული ფინანსური ანგარიში გქონდა უფრო მაღალი ვიდრე მიმდინარე ანგარიში, შესაბამისად მან რეზერვების დაგროვება შეუწყო ხელი და რეზერვები შარშან გაგვეზარდა 279 მილიონი დოლარით. ანუ ეს ტენდენცია, რაც დაფიქსირდა შარშან, ცალსახად დადებითია, ასევე უნდა გამოვყოთ ის, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში შარშან მესამე კვარტალში დაფიქსირდა პროფიციტული მიმდინარე ანგარიში და წელსაც ჩვენ ველოდებით მიმდინარე ანგარიშის ბალანსის გაუმჯობესებას და ჩვენი ბოლო კვლევა რაც არის მაკროეკონომიკაზე, იქ ასევე ხაზგასმულია საპენსიო რეფორმა, ქვეყანაში დანაზოგების აკუმულება და ამას რა გავლენა ექნება წლების განმავლობაში მიმდინარე ანგარიშზე, იმიტომ რომ თვითონ დეფიციტი ანგარიშის ნიშნავს იმას, რომ არ გვაქვს საკმარისი დანაზოგები და იმისთვის, რომ ის საქმიანობა, საინვესტიციო საქმიანობა დავაფინანსოთ ქვეყანაში, გვჭირდება უცხოური კაპიტალი, ეს იქნება FDI თუ სესხების აღება. შესაბამისად, დანაზოგების, ანუ ეროვნული დანაზოგების დასთან ერთად ჩვენ ვფიქრობთ, რომ დამოკიდებულება უცხოურ დაფინანსებაზე წლების განმავლობაში მოიკლებს და შესაბამისად ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაუმჯობესდება. ეს არის ჩვენი ველოდებით ოდნავ ველოდებით გაუმჯობესებას.
კარგი, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ იყო მე მგონი რეფინანსირების შესაძლებლობთან დაკავშირებით ამას არ განვიხილავთ ხოლმე, ანუ ეკონომიკურ ნაწილში არ არის და ესეც შეგვიძლია მომავალში. დეტალური ანალიზი შეგვიძლიათ მიაკითხოთ გავლენის აგარტის ვებგვერდს, ტრადიციულად სრულყოფილი ინფორმაციას მიიღებთ. ჩვენ საუბარს სულ რამდენიმე წუთში ჩვენს ვებგვერდზე იხილავთ. ცოტა მოგვიანებით გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში, ვიდრე ევა ბოჭორიშვილს გავლენის აგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელს გავაცდილებ საქმიანი დილის სტუდიიდან. მოდით გადავხედოთ მომდევნო 3 დღის სამიდის პროგნოზს და ამასობაში ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამიათ შემოგვიერთდებიან. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რამდენიმე დღის წინ ნიუ-იორკ ტაიმსმა დაწერა, რომ ლეონარდო და ვინჩის ნახატის სამყაროს მცველი დაიკარგა. გაზეთის ინფორმაციით ნახატის ადგილმდებარეობა, რომლის ღირებულებაც 450,300,000 დოლარია, არავინ იცის. და ვინჩის ამ ნახატთან ერთად სოფლიოში კიდევ ბევრი ძვირადღირებული ნახატია დაკარგული, რომლის შესახებაც მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე ახლა მწყობრად მოგვიყვებიან. შემოგვიერთდნენ უკვე სტუდიაში, მოგესალმებით. ვიდრე სხვა დაკარგულ ნახატებზე მოგვიყვებით, მანამდე ლეონარდო და ვინჩიზე გეტყვით, რომ ღირებული ნახატი მისი 2017 წლის ნოემბერში კრისტის აუქციონზე გაიყიდა, თუმცა მას შემდეგ ის არც ერთ გამოფენაზე გამოტანილი აღარ ყოფილა. ამ ეტაპზე ინფორმაციას არც პარიზის ლუვრში ფლობენ. საფრანგეთის ხელისუფლება კი ამის ფონზე იმედოვნებს, რომ შემოდგომას და ვინჩის გარდაცვალებიდან 500 წლის იუბილეზე გამართულ გამოფენაზე ნახატს პარიზში გამოიტანენ. სანამ ლეონარდო და ვინჩის ყველაზე ძვირადღირებულ ნახატს იპოვნიან, მანამდე მოგიყვებით იმ ნახატებზე, რომლებიც უკვე წლებია დაკარგულია და არავინ არ იცის მათი ადგილსამყოფელი. ერთ-ერთი ასეთი ვან გოგის ნახატი ყაყაჩოებია. ნახატი 2011 წლის 21 აგვისტოს მოიპარეს და დღემდე არ არის ნაპოვნი. იმის გათვალისწინებით, რომ მუზეუმის კამერები ძალიან მოძველებული იყო, კადრების გაშიფრვა მაშინ ვერ მოხერხდა. თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ვან გოგის ეს ნახატი დაიკარგა. ყაყაჩოები 1978 წელსაც მოიპარეს და ის 10 წელიწადში იპოვეს. ნახატის ღირებულება კი 50 მილიონი ამერიკული დოლარი და 55 მილიონი ამერიკულ დოლარამდე მერყეობს. დაკარგულია ასევე პაბლო პიკასოს მტრედი მწვანე მარცვლებით, რომელიც 2010 წლის 20 მაისს პარიზში დილის 7 საათზე მოიპარეს. ნახატი 100 მილიონ ევროდ არის შეფასებული ნახატი პარიზის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმიდან ერთ-ერთმა პირმა მოიპარა, რომელიც მალევე დააკავეს. ჩვენებაში კი ის ამბობს, რომ ქურდობის შემდეგ ნახატი ნაგავში გადააგდო, თუმცა ის დღემდე არავის უპოვია, მიუხედავად იმისა, რომ სამძებრო სამუშაოები ჯერ არ შეწყვეტილა. 1990 წელს მოიპარეს და ვერ იპოვეს რემბრანდტის ცნობილი ტილო შტორმი გალილეის ზღვაში. ნახატი გამორჩეულია იმით, რომ ის არის ერთადერთი ზღვის ხედი რემბრანდტის შემოქმედებაში. 2013 წელს გამოძიების ფედერალურმა ბიურომ გააკეთა განცხადება, რომ დამნაშავების კვალზე გავიდა, თუმცა მას მერე არავითარი სიახლე არ არის. ნახატი 50 მილიონ ამერიკულ დოლარად არის შეფასებული.
იმავე წელს ბოსტონის მუზეუმიდან იანა ვერმეერას 200 მილიონ ამერიკულ დოლარად შეფასებული ნახატი სახელწოდებით კონცერტი მოიპარეს. 2013 წელს ნახატის ორი ქურდის ვინაობა გახდა ცნობილი, თუმცა იმ დროისთვის ისინი უკვე ცოცხლები აღარ იყვნენ, შესაბამისად ვერ მოხერხდა ნახატის ადგილსამყოფელის მოძიება. კონცერტის მესამე გამტაცებელს კი სამართალდამცავები დღემდე ეწებენ. ჩირინგროსის ხიდს კლოდმონის შემოქმედებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ნახატი 2012 წლის ოქტომბერში როტერდამის მუზეუმიდან მოიპარეს. მოგვიანებით გამოძიება მეჭვიდანილი პირი დააკავა, რომელმაც აღიარა ქურდობა და თქვა, რომ ტილო ღუმელში დაწვა კვალის დაფარვის მიზნით. პოლიციამ ღუმელში ნახატის ფრაგმენტები მართლაც იპოვა, თუმცა მათი ვარაუდით ნახატის მხოლოდ ფრაგმენტებია დამწვარი. მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. მოგეთ ერთი სტატია New York Times-ში საკმარისიების, რომ ძალიან საინტერესო რეიტინგი შევადგინოთ და მოვიძიოთ ინფორმაცია, რომელიც საქმიან მაყურებელს დააინტერესებს. ქურდობის ეკენ არ გიბიძგებთ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ნახატებთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ ინფორმაცია, მithumetes რომ ეს განსაკუთრებით საინტერესო კაპიტალს წარმოადგენს კოლექციონერებისათვის. ჩვენ ახლა წინ სარეკლამო პაუზა გველდება, დაპირებული გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში და იქამდე გადავხედოთ ტავ-ჯორჯიას მიერ მოწოდებული ინფორმაციას ფრენებთან დაკავშირებით, რომელიც თბილისისა და ბათუმის აეროპორტიდან დღეს განხორციელდება. საფონდო ინდექსები გასული კვირის განმავლობაში კვლავ მზარდი იყო. რიგ შემთხვევებში გასული 6 თვის მაქსიმუმიც არის ბირჟებზე დაფიქსირებული, ან ბოლო ნახევარი წლის პიკს უახლოვდებოდა. ბევრი რამით საინტერესო კვირა იყო მსოფლიოსათვის მარტის მიწურული და დანარჩენ დეტალებს ახლა გოგა მელიქიძე ტრადიციულად მიმოიხილავს, რომელიც გალდენ დაგარტის ოფისიდან გვიერთდება. გოგა, დილა მშვიდობისა და გისმენთ. მშვიდობისა და მივესალმებით ალემაყურებელს. გასულ კვირაზე ერთ-ერთ ვისაუბროთ ამავდროულად პირველი კვარტალის შევაჯამოთ, პირველი 3 თვე მიმდინარე წლის. გასულ კვირის მანძილზე ძირითად ინდექსებში გადავინახეთ შედარებით დაბალი დავიძე გასულ კვირეების მანძილზე, ანუ გასული კვირა მიმდინარე წლის სხვა კვირეების მანძილზე, თუმცა მხოლოდ აზია იყო, სადაც ოდნავი შემცირებები დავინახეთ საფონდო ინდექსების. პირველ კვარტალს შევხედოთ, თავარი პირველ კვარტალი რო შევაჯამოთ, ამერიკული ინდექსები Dow Jones-ი გაზრდილია მარტო პირველი კვარტალის 11%-ზე მეტით, S&P 500-ი გაზრდილია 13% და NASDAQ-ი გაზრდილია 15%-ზე ოდნავ მეტით. ეს საკმაოდ მაღალი ზრდებია, შენ სწორად აღნიშნე. შეიძლება ითქვას, რომ მთელი ესეთი კარგი პირველი კვარტალი ამერიკის საფონდო ბაზრებზე ბოლო 10 წლის მანძილზე არ ყოფილა. თუ არ შევხედავთ მარტის პირველ კვირას და მესამე კვირას, რეალურად მთელი 3 თვის მანძილზე, პირველი კვარტალის მანძილზე კლება ამერიკულ ინდექსებს არ უნახიათ. სხვა მნიშვნელოვან ამერიკაში მოვლენებს შევეხოთ, ეკონომიკური სხვადასხვა ინდიკატორები გამოვიდა პირველი კვარტალის და იანვარი-თებერვლის და ოდნავი ეკონომიკური ზრდის შესუსტება შეიმჩნევა. ანუ ამაზე ეკონომისტები საკმაოდ აქტიურად საუბრობენ, სწორად შეიძლება ესაც გახდა იმის მიზეზი, რომ გასული კვირას ფედმა არ გაზარდა საპროცენტო განაკვეთი, იმიტომ რომ ისინიც ხედავენ, რომ ეკონომიკაში ესეთი მაღალი ზრდები აღარ არის. და ანუ ნახოთ პირველი კვარტალში როგორი ეკონომიკური ზრდა დაიდება, ასევე ამერიკაში ინვესტორები მოელოდებიან პირველი კვარტალის ფინანსურ შედეგებს ამერიკული კომპანიის და წლიდან წლამდე როგორ იზრდა ექნება
ამერიკულ კორპორატიულ სექტორს. ასევე ის რომ ინვესტორები რეალურად პირველი კვარტლის ასეთ კარგ ზრდებს აფიქსირებენ უკვე და გადადიან დაცულ აქტივებში, ეს შეიმჩნევა ობლიგაციების ფასებში, ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციები, როგორც ელვადიანი, ასევე მოკლევადიანი სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასები საკმაოდ გაზრდილია და ასევე კორპორატიულ დაბალ რისკიან ობლიგაციებზე ვხედავთ ფასების ზრდას, რაც ნიშნავს იმას, რომ პორტფოლიო მენეჯერები და ეს ვთქვათ ინვესტორები ძირითად ალოკაციებს უფრო დაცულ აქტივებში აკეთებენ და ელოდებიან ეკონომიკური მაჩვენებლის შედეგებს. რაც შეეხება ოქროს ფასს და ნავთობის ფასს, ოქროს ფასი ოდნავ შემცირდა, ანუ 1%-ზე ოდნავ მეტი შემცირდა და წლის მანძილზე შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე დაბალ ზრდას აფიქსირებს, სადღაც 0.7-0.8% არის გაზრდილი და ნახოთ ოქროს ფასი წლის მანძილზე რა სწავს. ნავთობის ფასი გაიზარდა გასულ კვირას ოდნავ, თუმცა წლის მანძილზე შეიძლება ითქვას, როგორც commodity ყველაზე კარგად არის გაზრდილი, 32%-ზე მეტით არის ნავთობის ფასი პირველი კვარტლის მანძილზე გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში ოდნავ იზრდები დავინახეთ საფონდო ინდექსების მიმართულებით. გასულ კვირას თითქმის ყველა ევროპული ინდექსი, მათ შორის ბრიტანული ინდექსებიც გაიზარდნენ ოდნავ ფასში და პირველი კვარტლის ზრდებს შევხედოთ, სტოქს 600, ანუ ევროზონის ესე ვთქვათ ინდექსი, რომელიც 600 ევროპულ კომპანიას აერთიანებს, გაზრდილია წადად 11%-ზე ოდნავ მეტი, DAX 30 გასულ კვირას კარგად გაიზარდა 1.5%-ით და წლის მანძილზე 9%-ით არის გაზრდილი, 9%-ზე ოდნავ მეტი და CAC 40 ფრანგული ინდექსი გასულ კვირას 1%-ზე ოდნავ მეტით გაიზარდა და წლის პირველი კვარტლის მანძილზე 13%-ზე მეტით არის გაზრდილი. ბრიტანულ ინდექსებზე რო ვთქვათ, FTSE 250 გაზრდილია, გასულ კვირას 0.8%-ით გაიზარდა და წლის მანძილზე გაზრდილია სადღაც 9%-მდე და FTSE 100 მეორე ბრიტანული ინდექსი გასულ კვირას გაიზარდა 0.6%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია სადღაც 7%-ზე ოდნავ მეტი 8%-მდე. ევროზონაში რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროცესი მიდის. პირველი არის Brexit და ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, რომ პარლამენტმა, ბრიტანეთის პარლამენტმა მესამედ უარი უთხრა ტერეზა მეის Brexit-ის იმ პროცესზე, რასაც ტერეზა მეი თავაზობდა ბრიტანეთის პარლამენტს, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ახლა ესე ვთქვათ, საკითხი არის ევროკავშირზე, ჩანიშნულია ევროკავშირში და ევროპარლამენტში სხდომა 10 და 12 აპრილს, რომ მათმა ესე ვთქვათ, პასუხი დაუბრუნონ ბრიტანეთს, როგორ უყურებენ Brexit-ის პროცესს და დიდი ალბათობით არის საუბარი, რომ Brexit-ის პროცესი გადაიწევს რამოდენიმე წლით. ყოველ შემთხვევაში რა სტატუსი მიეცემა, ამას დავინახავთ. კარგი არის ის, რომ მეტი სიცხადე შეიძინა ამ პროცესმა. ფაქტია, რომ ბრიტანეთის პარლამენტმა სამჯერ დაბლოკა Brexit-ის პროცესი და ამას ყოველ შემთხვევაში გასულ კვირას ინდექსების დაც მოყვა, იმიტომ რომ მეტი სიცხადე დავინახეთ. გერმანიაში ვიცით და ამაზე გვისაუბრია, რომ ეკონომიკური ზრდის შემცირებაა. ამ მიმართულებით ევროპის ცენტრალურ ბანკმა თქვა, რომ ისინი მთელი მიმდინარე წლის მანძილზე საერთოდ ვერ ხედავენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების საჭიროებას და ამის საფუძველს და პირიქით აპირებენ, რომ გარკვეული იაფიანი რესურსის პოლიტიკა ჩართონ ევროპულ ბანკებზე, რომ მათმა უფრო მეტად ამის ვთქვათ, მათი ფინანსური მდგომარეობა გამოსწორდეს და მეტად დააკრედიტონ ეკონომიკა. ეს ყველაფერი დავინახეთ სწორედაც იმაში, რომ გერმანიის გრძელვადიანი სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა, ანუ ესე ვთქვათ, ინვესტორებმა დაინახეს მოლოდინი, რომ არაფერ გაიძება საპროცენტო განაკვეთები და არსებულ ესე ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთებში შევიდნენ, ამიტომ DAX-ის 1.5% გაიზარდა, იმიტომ რომ როცა ესე ვთქვათ, ახდები მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, როგორც წესი ესახდენს ახალისებას კაპიტალის ბაზრების. რაც შეეხება აზიაში იაპონიაში დავინახეთ საფონდო ნიკეი 225-ის შემცირება დაახლოებით 2%-მდე 1.9%-ით დავარდა გასული კვირის მანძილზე და ზოგადად წლის მანძილზე ნიკეი 225 6%-იან ზრდას მაინც ინარჩუნებს. ვარდნის ძირითადი მიზეზი იყო ესე ვთქვათ გადასახადების გაზრდა. იაპონია ორჯერ გადადო გასული წლის მანძილზე 2016 წელს მოყოლებული იყო ორჯერ ესე ვთქვათ გადადო ესე ვთქვათ sales tax-ი ქვია, ანუ გაყიდვის გადასახადის გაზრდა და ახალ განაცხადეს, რომ ისინი ნამდვილად გაზრდიან ამ გადასახადს, რომელიც ეკონომიკურ ზრდას, ისეთ შესუსტებულ ეკონომიკურ ზრდას კიდევ უფრო მეტად დააწვება და ნახოთ როგორ განვითარდება მან მოვლენები. ბუნებრივია ამ განცხადებამ ინდექსზე იმ წამსვე ასახვა ნახა და ინდექსმა 2%-იანი ვარდნა განიცადა გასულ კვირას. რაც შეეხება ჩინეთშიც ინდექსი შემცირდა დაახლოებით შანხაი კომპოზიტი დაახლოებით 0.4-0.5%-ით, თუმცა წლის მანძილზე 25%-ზე მეტით არის გაზრდილი, საკმაოდ კაი პერფორმანსია. ჩინეთში ორი პროცესია, მთავარი ორი რაღაც ეკონომიკური მოვლენაა. ერთი რომ ჩინეთსა და
ამერიკას შორის როგორ დაალაგდება ურთიერთობა საგარეო ვაჭრობის თვალსაზრისით და ამ მიმართულებით ოპტიმიზმი იმატებს მოლოდინი არის აპრილის ბოლოსკენ ასე ვთქვათ საბოლოო სტატუსი გაირკვევა რამდენად ყალიბდება ეს ორი დიდი ეკონომიკა სავაჭრო ტარიფებთან მიმართებაში და ოპტიმიზმი მაღალია მიმდინარე გასულ კვირასაც და მთელი უახლოეს ორი კვირა არის ამ მიმართულებით მოლაპარაკებები ნახოთ როგორ ჩამოყალიბდებიან ამავდროულად ჩინეთში ვიცით რომ ეკონომიკური შესუსტება მაგალითად იანვარ-თებერვალში ნახეს წარმოების კომპანიების ფინანსური შედეგები და 14%-იანი ვარდნა აქვს გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, როცა იგივე მაჩვენებელი 2018 წლის მეოთხე კვარტალში მხოლოდ 2% იყო შემცირებული, ასე რომ მოლოდინი ის რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის დაძაბული ეკონომიკური საგარეო ვაჭრობა აწვება ყველაზე მეტად ჩინეთის ეკონომიკას, ამას ჩინეთში კარგად ხვდებიან, შესაბამისად მაქსიმალურად მუშაობენ მასზე, რომ ამერიკამ არ გაუზარდოს 15%-ით ჩინური აღარ გააძვიროს ასე ვთქვათ ჩინური ექსპორტი ამერიკაში კიდე დამატებით 15%-ით, რომელიც არა მარტო ჩინეთს დააწვება, არამედ ყველა განვითარებულ ეკონომიკას, რომელშიც ექსპორტის კომპონენტი მაღალია. რაც შეეხება განვითარებად ეკონომიკებს, სხვა განვითარებად ეკონომიკების ინდექსი ოდნავი შემცირება იყო 0.4%-ით და ზრდის წლის თვალსაზრისით 9%-იან ზრდას ინარჩუნებს. მადლობა გოგა მიმოხილვისათვის. გოგა მელიქიძე გალდენდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებოდა გალდენდაგარდის სათავო ოფისიდან საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი ეთერს ვაგრძელებთ უკვე ბექაბაციკაძესთან ერთად, რომელიც შემოგვიყვება სტუდიაში. ქართული სათამაშოების საწარმო პროდუქციაზე უნდა მოგიყვოთ, რომელიც ევროპული ბაზრისათვის დაამზადებს პროდუქტს. ჯეოთოიზე აქტიურ მოლაპარაკებას გერმანულ გოკისა და ბერძნულ სერიუსთან აწარმოებს. ვისთან უწევს ქართულ პროდუქტს კონკურენცია და რას თავაზობს საქართველოს ევროპას დეტალებში ჩვენი სტუმარი გაგვარკვევს დავით კაციტაძე ჯეოთოისის დამფუძნებელი შემოგვერდა მოგესალმებით მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ვიდრე ამ მოლაპარაკებამდე მივალთ მინდა გითხოთ დღეს რა ეტაპზე არის კომპანია ჩვენ რამდენიმე სიახლე BMG-ს ვკითხულს გავაცანით კიდეც როგორ არის თქვენი საწარმოო მდგომარეობა როგორც ვიცი ზრდა გქონდათ ბოლო პერიოდში გამარჯობათ მადლობა მოწვევისათვის დღევანდელი მდგომარეობით კომპანიას მატერიალურ-ტექნიკური ბაზა გადახალისდა, საკმაოდ გაიზარდა წარმადობები, ასე ვთქვათ, ხარისხი საკმაოდ ავამაღლეთ, ზუსტად რამოდენიმე დღის წინათ დაბრუნდა უკან ჩვენი გერმანელი პარტნიორი ექსპერტი, რომელიც აკავდა ერთ თვის განმავლობაში, რომელმაც სრულიად მოახდინა ტექნიკური პროცესების გადახალისება, ხალხის დატრენინგება და ასე შემდგომ. ანუ პრაქტიკულად ნელი ნაბიჯებით, თუმცა ძალიან ახლოს ვართ უკვე მივიდეთ იქამდე, რომ სრული საწარმოო პროცესი გქონდეს სათამაშოების წარმოება. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპული სტანდარტის დასაკმაყოფილებლად ყველა ტექნიკური აღჭურვა აქვს კომპანიას. კი, შეგვიძლია თავმოთ ვთქვათ, რომ ევროპული სტანდარტის დასაკმაყოფილებლად გარკვეულ პროდუქტებზე სრული თანხმედრა გვაქვს ხარისხის სტანდარტის და ასე შემდეგ. რა მოთხოვნები აქვს ევროკავშირში, ანუ წარმოების სათამაშოების წარმოების კუთხით რა პერსპექტივა გვაქვს ჩვენ საქართველოს? მოდით ესე შევხედოთ. დღევანდელ მსოფლიოში სათამაშოების უმეტესი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი იწარმოება აზიურ ქვეყნებში, ოკეი? თუმცა ბოლო წლებში ტენდენცია შეინიშნება, რომ აზიურ ქვეყნებიდან წარმოების, ასე ვთქვათ, ვექტორი გადმოდის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, როგორც არის ბულგარეთი, პოლონეთი, ჩეხეთი და ასე შემდეგ. ჩვენი ქვეყანა, ანუ საქართველო და მათ შორის უკრაინაც DCFTA-ის ფარგლებში არის ალტერნატიული ბაზა, სადაც შეიძლება სათამაშოების წარმოება მოხდეს გაცილებით იაფად და იგივე ხარისხით, როგორც ევროპაში. ამიტომ საქართველოს პოტენციალი საკმაოდ მაღალია, ამიტომაც მიიღო ევროპელი პარტნიორების ყურადღება, იმიტომ რომ სრულიად ახალი ხილია, იღებენ ევროპულ ხარისხს, იღებენ თითქმის აზიურ ფასში, ასე ვთქვათ, ლოგისტიკა გაცილებით მარტივია და ასე შემდგომ. და ამავე დროს ადგილობრივი წარმოებლებისათვის DCFTA-ის ფარგლებში შესაძლებელი არის ბევრად მარტივად პროდუქტის მიწოდება, ვიდრე ვთქვათ, რა თქმა უნდა. სავაჭრო ხელშეკრულების ამოქმედება. ბუნებრივია, DCFTA არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოტივატორი, რომ ადგილობრივ წარმოებლებმა მოახდინონ არა მარტო სათამაშოების, არამედ სხვა პროდუქტების წარმოებაც. მაგრამ გადავდივართ მეორე ფაზაში, ეხლა პრინციპში, რომ ადგილობრივ წარმოებლებმა ვისწავლოთ, როგორ ვაწარმოოთ ის კონკრეტული პროდუქტი და რა ხარისხით ვაწარმოოთ, ისე რომ ევროკავშირისთვის მისაღები იყოს. აი ეს გამოწვევას თუ დავძლიეთ და დარწმუნებული ვარ, რომ დავძლიეთ, პრაქტიკულად პოტენციალი უშრეტია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ნებისმიერ გამოფენაზე, ვისაც არ შევხვედრივათ ევროპულ პარტნიორებს, თითქმის ყველა თავალად შეგვიძლია ვთქვა, ეძებს ახალი წარმოების, ასე ვთქვათ, ლოკაციებს, რომელიც
საქართველოს ერთ-ერთი ხო, მე მგონი იანვრის ბოლოს თებერვლის დასაწყისში ყავით გერმანიაში გამოფენაზე. მეორედ გახდით უკვე ნიურნბერგის გამოფენაზე. ეს არის თუ არა ის საწყის წერტილი, როცა დაიწყო მოლაპარაკება უკვე ჩემს მიერ ნახსენებ პოტენციურ პარტნიორებთან, რომელთანაც დღეს მოლაპარაკებას აწარმოებ და იქ ურთიერთობისას რა ვთქვათ საჭიროება გამოიკვეთ ან რა მოთხოვნები ან რა ვთქვათ სურვილები არის იმისათვის რომ ჩვენგან იყოს უფრო მეტი პროდუქტი გაგზავნილი. პირველ რიგში რა თქმა უნდა იქ მოხდა მოლაპარაკებების დაწყება, თუმცა ეს არ იყო საწყისი წერტილი, იმიტომ რომ ჩვენ შანშანაც მონაწილეობდით ნიურნბერგის გამოფენაზე, შემდგომ იქიდან რაღაც გარკვეული კონტრაქტები წარმოვიდგათ, ანუ ამ ისტორიამ შარშან გაცნობილ ადამიანებთან ამ ისტორიამ დაადასტურა ის, რომ ჩვენ შეგვიძლია მათთან კომუნიკაციის შედგენა და პროდუქტის მიწოდება. აქედან დაიწყო შარშანდელი გამოცდილებიდან და წლევანდელი ურთიერთობებიდან გაგრძელდა ეს მოლაპარაკებები, რაც შეეხება მოთხოვნებს, როგორ არის იცით, სხვადასხვა ფორმატით ასე ვთქვათ აფასებენ შენს საქმიანობას. ერთი არის ვთქვათ handmade, ეგრეთ წოდებულ handmade სეგმენტში მუშაობა, რომელშიც ჩვენ არ მუშაობთ, ჩვენ უფრო მასიურ წარმოებაში ვართ. როდესაც მასიურ წარმოებას აფასებენ, პირველ რიგში რა თქმა უნდა აფასებენ შენ მატერიალურ-ტექნიკურ ბაზას, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა დამკვეთრად დეტალურად გამოვკითხა, როგორი დანადგარები მედგა, რომელი დანადგარი რის მერე მედგა და ანუ ძალიან ისეთ სკრუპულოზურად იქნება გამოკითხული. მეორე რიგში აფასებენ შენი თანამშრომლების პროფესიონალებს, ამიტომაც ყავდა ეს გერმანელი ჩამოყვანილი, რომ გარკვეული სერტიფიცირება გავიარეთ, რომ ადამიანებმა უკვე იციან რა უნდა აკეთონ, ანუ ევროპულ დონეზე, დიახ, და აფასებენ მესამე რიგში შენი ნედლეულის მოწოდების, ასე ვთქვათ, წყაროს. პირველ რიგში საღებავები და შემდგომში რა თქმა უნდა სტანდარტები თქვათ რომელიც არის ევროკავშირში არის შედარებით მაღალი ხო ანუ მე უგულისხმობ ხარისხს სათამაშოების ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რა საღებავია და რა პროდუქტით ანუ რა მასალით წარმოება რამე რთულია ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება როგორ იცით საკმაოდ რთულია მოდი ესე შევხედოთ მაგრამ არის მეორე მომენტი შენ თუ ერთხელ შეძლებ ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება და შენ საწარმოო ხაზის ისი აწყობას არა მარტო ტექნიკური კუთხით არამედ ზოგადად მენეჯმენტის კუთხით საწარმოო ხაზის ისი აწყობას რომ ერთხელ შეძლებ ამის გამოშვებას მე უკვე ასე ვთქვათ იხსნება მთელი ევროპული ბაზარი ასე ვთქვათ შენ უკვე იმ კონტროლ სისტემაზე შენი თანამშრომლები დგებიან იმ ხარისხზე ანუ ისინი სხვანაირად უკვე ვეღარ გაგან ცუც უკვე ვეღარ გააკეთებენ ცუც ჭყალებს ჩასწრებს რა თქმა უნდა რა და მთელი ევროპული თქვათ ბაზრისათვის შესაძლებლობა გეძლება რომ მიაწოდა ეს პროდუქტი სადამდეც შეძლებს წარმოებას ამ ბოდიშბეკა ამ ორ კომპანიაზე მოგვიყევით მათი ინტერესი რა არის მარტო კომპანია არ არის მინდა მოგახსენოთ კიდე არის ერთი ჰოლანდიური კომპანია ერთი ფრანგული კომპანია და ერთი ინგლისური კომპანია ზოგადად მათი ინტერესი ამ ეტაპზე გამოიხატება იმით რომ მათი ბრენდის ქვეშ ვაწარმოოთ ჩვენ პროდუქცია და გავუგზავნოთ ანუ ჩვენ მათთვის დავამზადოთ პროდუქცია ან რამდენი ბრენდის სათამაშო შეიძლება რომ აწარმოოთ იცით რა მოდი ესე ვთქვათ ეს მოლაპარაკებები ყველა რო დასრულდეს ხუთ კომპანიასთან გვაქვს მოლაპარაკებები როდის ველოდებით დასრულებას და როდის შეგვიძლია გქოთ რომ ჯეოთოის სათამაშოები ევროპაში ამ კომპანიების თქვათ ბრენდის ქვეშ იყიდება საკმაოდ გრძელვადიანი პროცესია ევროპელებთან მოლაპარაკებების წარმოება მე მოგახსენეთ ახლა რა ფაზაში ვართ ხო იმას თუ კითხულობენ ანუ რა დანადგარის მერე დგას აი გეტყვით რა ფაზაში ვართ რა ანუ პრაქტიკულად თახებზე შეთანხმებულები ვართ, ციფრებზე შეთანხმებულები ვართ, ნიმუშები გაგზავნილი გვაქვს. ნიმუშები პრაქტიკულად მოწონებულია, არ ჩასულა ჯერ, ასე ვთქვათ, და აი ნიმუშების შემდგომ უკვე იწყება ფაზა, როდესაც ხდება გადახდის მექანიზმზე მოლაპარაკება, კონტრაქტის გაფორმება და დაწყება სამუშაოების. დიდი იმედი გვაქვს, რომ სავარაუდოდ უკვე ივლისისთვის, ასე ვთქვათ, პროდუქცია ჩაშვებული იქნება წარმოება. რამდენად შეძლებთ, რომ ხუთ კომპანიას უწყვეტი მიწოდება, ხუთი კომპანიის თქვათ პროდუქტის უწყვეტი მიწოდება გამომდინარე იქიდან, რომ პირველადი შეკვეთება ყოველთვის არის გაცილებით ცოტა ვინემ საშუალებებია მათი ამ გაყიდვის და მათი პროდუქციის რაოდენობა. აი ზუსტად ამაზეა გათვლილი, რომ ხუთივეს მივაწოდეთ თავისუფლად. თუმცა თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი მიზანია ერთთან ან ორთან გენერალური ხელშეკრულების მოპოვება და აი ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა ჩვენი წარმოების წარმოდობაც უკვე შეზღუდულია. აი გააჩნია რომელთან ანუ ერთთან ორ კომპანია შეგეძლებათ რომ კი თავისუფლად სრულად წარმოდობის პროცესით კი
ხო, ანუ არის თუ არა ეს მოთხოვნა სანევროპროდუქტს ვისმენთ სხვადასხვა ქართული პროდუქტის ევროკავშირის და ევროპის ბაზარზე პერსპექტივებს საუბარია, რომ აი მოცულობებში იცი რა ევროპას ბევრი უნდა და ჩვენ აი მოცულობებში ვერ და ის კოოპერატივის ქვის და შემდეგ, მაგრამ აი სათამაშოების ნაწილში რა ხდება? ანუ მოცულობას ითხოვენ თუ არა თუ თავარია ხარისხი, რომელსაც ორივე გადაჯაჭვული მექანიზმია აბსოლუტურად ხარისხიც ითხოვენ და მოცულობასაც ითხოვენ, მაგრამ კიდევ ერთხელ რადგანაც ხის სათამაშოები ასე ვთქვათ ახალი ხილია, საქართველოში დამზადებული ხის სათამაშოები ახალი ხილია ევროპელებისთვის, ჯერ ამ ეტაპზე ევროპული კომპანიები რაღაც დიდი მოცულობას არ გიკვეთავენ, იმიტომ რომ მათაც იციან, ანუ მათაც გავლილი აქვთ ეს გზა და იციან რისი გაკეთების თავი გაქვთ, თუმცა მეორე კუთხეზე, მეორე ნაწილში გამოწვევენ, შენ თუ გექნება იმის საშუალება, რომ მოახდინო გადახალისება, რეინვესტირება და გაზდა შენი წარმოების, თუ იქნება ამის მოთხოვნა. აი, როდესაც აი ამაში რწმუნდებიან, რომ შენ გაქვს ამის საშუალება, ამის სურვილი და ამის ტოლვა და შენ შეგიძლია ეს გააკეთო, მე უკვე რეალურად გადადიან შეთან მოლაპარაკებებზე, გაძლევენ პირველ მცირედ, ასე ვთქვათ, შეკვეთას, პირველ შანსს, ასე ვთქვათ, რომ მასაში ჩაუშვა წარმოება და ყველა პროდუქტი ერთ და იგივე ხარისხის იყოს და შემდგომ უკვე აი ეს არის გზა, საითქერაც მივიდივარ და საითქერაც უნდა გავიდეთ რა ბოლოში. რატომ არის თქვენთვის საინტერესო ევროპული ბაზარი და გქონდეთ თუ არა მცდელობა, რომ საქართველოს ბაზარი დაგეგმაყოფილებინათ ჯერ ან ვთქვათ მეზობელ ქვეყნებში გასულიყავით? ძალიან კარგი კითხვა. პირველ რიგში საქართველოს ბაზარზე ვართ. ყველა დიდ ქსელში ვარ შესრულები, რომლებიც დაკავებულები არიან სათამაშოების გაყიდვით, სუპერი, ბიგ ბლუსი, პეპელა, ანუ სადაც არის. რატო ვართ ევროპული ბაზით დაინტერესებული? აქ არის სუფთა ფინანსური cash-flows ინტერესი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ევროპელი დამკვეთი შენს პროდუქციას ყიდულობს გაცილებით იაფად ვინემ შენ შეგიძლია თქვა შენ იმეშობით გაყიდო, ხო, ბუნებრივიც არის ეს ატომაც, ხო? მაინც შენ ამ ეტაპზე გირჩევნია მათთან თანამშრომლობა, იმიტომ რომ გექნება უწყვეტი cash-flow გარანტირებული ფინანსური შემოსავლები და შენი შემოსავლებით და იმ გამოსπიდებით, რომელსაც მიიღებ, შენ უკვე შეგიძლია შენი ბრენდი თავისუფლად განავითარო. ეს არის და ეს საქართველოს ბაზარზე საქართველოს სტაბილურობა, საქართველოს ბაზარსაც აქვს თავის სტაბილურობა, თუმცა საქართველოს ბაზარზე ამ ეტაპზე არც ერთ კომპანიას არ აქვს ინვესტირება განახორციელოს ბუნებრივია შენს პროდუქტში, როცა მას შეუძლია თვითონ ჩამოიტანოს პროდუქცია სხვადასხვა ქვეყნებიდან, b ისეთი ქსელები, რომლებიც არ არიან, ვთქვათ, მათ სათამაშოებისკენ მიმართული, იმათთვის შენი პროდუქტი პირველი კატეგორიის პროდუქტი არის, რაც ასე ბუნებრივი და გასაგებია. ამიტომ საქართველოში შენი პროდუქციის რეალიზაციის სტაბილური ფინანსური კუთხის დაჭერა ცოტა ძნელია და ზომა ალბათ კიდევ. ზომაც, თუმცა აქაც გვაქვს გარკვეული სიახლეები და უახლოეს რამოდენიმე თვეში მოგახსენებთ. კარგი, დავუდგეთ განვითარებისთვის ევროპული ბაზარი წარმატებები ამ გზაზე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ასე თქვა დასაწყისი გენერალური კონტრაქტისკენ ზაფხულში უკვე ივლისში წეს თუნდა გაგზავნილი უნდა იყოს დამზადებული საქართველოში სათამაშოები. ამბებსაც რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით მოუყვებით ჩვენს მაყურებლებს და მკითხველებს ვებგვერდისა BMG. მადლობა იმისაც რომ ვიყავით ჩვენთან. დავით კაციტაძე ჯეოთოიზის დამფუძნებელს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. წლიდან პარლამენტი კანონ პროექტებს რეგულირების გავლენის შეფასების მოთხოვნის დაცვით მიიღებს. მთავრობამ პარლამენტს წარუდგინა ცვლილებების პროექტი, რომელიც ნორმატიული აქტების შესახებ ორგანულ კანონში უნდა შევიდეს, რის შედეგადაც კანონპროექტთა გარკვეული ნაწილის განხილვისათვის რიას შეფასება სავალდებულო იქნება. კანონის ძალას შესვლა 2020 წლის დასაწყისისთვის იგეგმება, ამასთანავე კანონპროექტით გათვალისწინებულია, რომ მთავრობამ 2020 წლის 1 იანვრამდე უნდა მიიღოს დადგენილება, სადაც გაწერილი იქნება თუ რა მეთოდოლოგიით უნდა გაკეთდეს რია და განისაზღვროს იმ საკანონმდებლო აქტების ჩამონათვალი, რომლებშიც ცვლილებების შეტანის შემთხვევაშიც სავალდებულოა რეგულირების ზეგავლენის შეფასება. სტუმრები შემოგვერთნენ სტუდიაში ნათია მიქელაძე, მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე და ნიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული ანალიტიკოსი. დილამშვიდობის, მადლობა რომ ხარჯები გადაცემის სტუმრები. დღეს უკვე სასესიო მოსმენა იქნება ამ კანონპროექტით, რომელიც თქვენ წარმოადგენთ. მოდი ჩვენი მაყურებლისათვის ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია ამ პროცესში, რას ეხება ეს კანონპროექტი, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ განვარტოთ, რა აუცილებლობა დგას, რას მოიცავს და რას გულისხმობს, ვისთვის და რისთვის არის ის სავალდებულო და რა გამონაკლისებს უშვებს.
კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში აღნიშნულ კანონპროექტზე მუშაობა იცით, რომ წლები არის უკვე მიმდინარეობს. ძალიან დიდი დაინტერესება იყო როგორც ბიზნეს სექტორის მხრიდან, ასევე ჩვენი დონორი პარტნიორების, დონორი ორგანიზაციების მხრიდან, ჩართულობა მათი მხრიდან იყო ძალიან დიდი ამ პროცესში. ჩვენ უკვე შევძელით, რომ კანონპროექტი წარგვედგინა პარლამენტში, გავიარეთ საკომიტეტო მოსმენები და მართლაც უკვე სესიისთვის მზად არის კანონპროექტი და პირველი მოსმენი თუ არაუდობთ, რომ ამ კვირაში იქნება მიღებული. რაც შეეხება თვითონ რეგულირების ზეგავლენის შეფასების არსს, მოგეხსენებათ, რომ ეს არის უკეთესი რეგულირებისთვის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელიც ინერგება ჩვენს ქვეყანაში და ფართოდ არის უკვე აპრობირებული ბევრ წამყვან განვითარებულ ქვეყნებში, მათ შორის ევროპულ ქვეყნებში სავალდებულოდ არის ეს ინსტრუმენტი დანერგილი ყველა საკანონმდებლო აქტისთვის. ჩვენ წარმოდგენილი ცვლილებებით პირველ ეტაპზე კანონპროექტი ითვალისწინებს, რომ რეგულირების ზეგავლენის შეფასების სავალდებულობა გამოიხატება შემდეგში, კერძო მთავრობა მოახდენს იმ საკანონმდებლო აქტების ჩამონათვალის ეგრეთ წოდებულ ნუსხის დადგენას, რომელშიც ცვლილების განხორციელების შემთხვევაში აუცილებელი იქნება უკვე რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიშის წარმოდგენა. და ასევე არის მეორე შემთხვევა კანონპროექტით გათვალისწინებული, შეიძლება არ იყოს კანონპროექტი ნუსხაში მოცემული, მაგრამ მაშინ ცვლილება ან ახალი კანონპროექტზე იყოს საუბარი, შესაძლებელია ასევე მიღებული იქნეს მთავრობის გადაწყვეტილება, რომ აღნიშნულ კანონზეც გაკეთდეს რია, სანამ ის იქნება პარლამენტში წარდგენილი. რაც შეეხება თვითონ რეგულირების ზეგავლენის შეფასების არსს, მოგეხსენებათ, რომ ეს არის ინსტრუმენტი გადაწყვეტილების მიღების პირისთვის, რომ მტკიცებულებებზე დაფუძნებით შესაბამისი პირების ჩართულობით მიიღოს სწორი გადაწყვეტილება და სადაც გათვალისწინებული იქნება ყველა პოზიტიური და ნეგატიური შედეგები და რატომ 2020 წლისთვის და რატომ როცა ამდენი წელი მუშავდებოდა ეს კანონპროექტი, როცა როგორც იქნა დადგა ის შესაძლებლობა, რომ ჩვენ მივიღოთ კანონი, რომელიც ბევრ პრობლემას აგვარიდებს თავში, მათ შორის პარლამენტსაც, როცა მას თუ წევთ ხომ რამდენიმე თვის გამოშვებით, ერთსა და იმავე კანონში ცვლილებების შეტანა და ერთი და იგივე თქვა მუხლის რამდენჯერმე გადაწერა, რატომ გადაიწია მაინც 2020 წლისათვის ამოქმედების ვადა? კი ბატონო, მოგახსენებთ, ეს ვადის ამოქმედება 2020 წლის 1 იანვარი ჩვენთვის პირველ რიგში განპირობებულია იმით, რომ აუცილებელი არის შესაბამისი ადამიანური რესურსები იქნეს კიდევ გადამზადებული. მართალია ამ წლების განმავლობაში მიმდინარეობდა ეს პროცესი და ხდებოდა თანამშრომელთა სხვადასხვა სამინისტროების თანამშრომელთა გადამზადება ჩვენი პარტნიორების დახმარებით, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის საჭიროება, რომ მოგეხსენებათ, ეს არის ძალიან კომპლექსური ანგარიში, ძალიან კომპლექსური სამუშაოები იქნება ჩასტარებელი რეგულირების ზეგავლენის შეფასების პროცესში და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჯერ კიდევ საჭიროებს ადამიანური რესურსები გადამზადებას და ტრეინინგებას. ამისათვის მზაობა არის უკვე ძალიან დიდი მოლოდინი ამ კანონის მიღების შემდეგ და მზაობა არის ჩვენი პარტნიორებისგან, რომ მათი დახმარებით ჩვენ შევძლოთ ძალიან კიდევ უფრო მეტად გადამზადებას. ადამიანები ვინც უნდა გააკეთოს მათი გადამზადების პროცესი მიდის და ამიტომ 2020 წელი არის და ეს არის ძირითადად თუმცა არ დასრულდება ხო, მაინც საჭირო იქნება დამატებითი კადრები და ალბათ რა თქმა უნდა და ასევე აქ გათვალისწინებული არის კანონპროექტში ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტის რეგულირების ზეგავლენის შეფასების მეთოდოლოგიის დამტკიცება მთავრობის მიერ. ეს არ არის პატარა დოკუმენტი, საკმაოდ მოცულობითი, ასე ვთქვათ, ყველანაირი პროცესის აღმწერი დოკუმენტია და ამისთვისაც საჭირო არის დრო და ამაშიც გვჭირდება დახმარება, რომ ეს დოკუმენტი იქნეს. სანამ ბატონიკასთან გადავალთ, მინდა კითხოთ პარლამენტში რა განწყობებია, მე ბევრჯერ მქონია ამ თემაზე საუბარი, მათ შორის პარლამენტის წევრებთან, საქმის კურსის გადაცემაში, საქმიანი დილაში და ყველგან მე მგონია BMG-ის გადაცემის სივრცეში, რა განწყობებია პარლამენტში. ერთი ნაწილი ამბობდა, რომ ეს ბიუროკრატიას გაზრდიდა, ხარჯებს გაზრდიდა, იყო ასე ვთქვათ, არ იყო მზად ჯერჯერობით არც პარლამენტი, არც მთავრობა და არც კერძო სექტორი ამ რიას დღეს რა ხდება? პარლამენტში საკომიტეტო განხილვების დროს, როდესაც დეტალურად შევდივართ განხილვებში და რიას არს და რიას საჭიროებაზე ვსაუბრობთ, სიმართლე გითხრათ, განწყობები საკმაოდ დადებითი არის ამ მიმართულებით და მის საჭიროებას და რიას ინსტრუმენტის ჩამოყალიბებას ყველა აღიარებს, მხარდაჭერა აქვს ჩვენ კანონპროექტს. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ პირველ ეტაპზე, რომ ინსტიტუციონალიზაცია მოხდეს რიასი
ქვეყანაში, რომ დაინერგოს ეს პროცესი და შემდგომ ეტაპზე არ არის გამორიცხული, რომ უკვე ყველა საკანონმდებლო აქტზე რიას გავრცელებაზე ვისაუბროთ. თუმცა კერძო სექტორი მზად იყო და უნდა კიდეც, ხო? კერძო სექტორი ითხოვდა, მაგრამ ნიკა, თქვენ იყავით ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი, მათ შორის რიას დროულად ამოქმედებისა და მუდმივად აკრძალეთ პოზიციას, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ, რამდენად შეიძლება შეაფერხოს და დროში გაწელოს რიას სავალდებულოობამ რიგ შემთხვევებში ამა თუ იმ ცვლილების განხორციელება თავრობის მხრიდან, რომელიც დაუყოვნებლივ საჭიროებს რიგ შემთხვევაში რეაგირებას უკვე საკანონმდებლო დონეზე. კი ბატონო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის და დავიწყებ მადლობა საქართველოს მთავრობას, ინიციატორს ამ კანონპროექტსა, რომელმაც გადაწყვიტა, გასაგებია შეიძლება და ეს ცოტა გვიან, მაგრამ თავარი არის რომ ჩვენ ვიწყებთ ამას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არა მხოლოდ თავრობისთვის, არა მხოლოდ პარლამენტისთვის, არა მხოლოდ ბიზნესისათვის, არა მხოლოდ იგივე მოქალაქეებისათვის, ეს მთლიანად ქვეყნისათვის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, მნიშვნელოვანი რეფორმა არის. რაც შეეხება დროს ძალიან მარტივად და მოკლედ ვახსნათ რიას ასი და ამის შემდეგ გადავიდეთ იმაზე თუ რას შეაფერხებს და შეიძლება თუ არ შეაფერხოს. რა არის რია? ყველასაც გასაგებენაზე თითოეული ჩვენგანი ერთხელ მაინც ყოფილვართ ექიმთან. რაღაც ჩივიდეთ. სანამ ექიმი დაგვისვავს დიაგნოზს, ის ატარებს კვლევას, ანალიზს და მხოლოდ ამის შემდეგ გვისვავს დიაგნოზს და ამის შემდეგ გადადის მკურნალობას. მარტივად ეს არის რია. სანამ ჩვენ რამე პრობლემის მოგვარებას ვიწყებთ, ვსწავლობთ ამ პრობლემას, მის გამომწვევ მიზეზებს და მხოლოდ ამის შემდეგ ვეძებთ მისი გადაწყვეტის გზებს. აქ არის სწორედ თქვენ კითხვაზეც პასუხი. ჩვენ შეგვიძლია უარი ვთქვათ რიაზე და მარტივად ვთქვათ ვიმკითხავთ რა შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ არჩეულ გზას. ან დავხარჯოთ ცოტა დრო და მივიღოთ გარანტირებული შედეგი, ანუ მივიღოთ იმ პრობლემის მოგვარება, რომლის გადასაწყვეტადაც ვთქვათ ამა თუ იმ ნაბიჯს, ვიღებთ ამა თუ იმ კანონს, ვახორციელებთ ამა თუ იმ რეფორმას. ჩვენ თუ ეს არ გავაკეთეთ დღეს, ჩვენ მუდმივად მოგვიწევს ჩაკეტილ წრეზე სიარული, სადაც დღეს ვფიქრობთ, რომ რაღაც პრობლემის მოგვარება ამზით შეიძლება, მე აღმოჩნდება, რომ თურმე არ შეიძლებოდა, თურმე უკეთესი გზა ესეობდა და ასე შემდეგ. ღირს თუ არა ამაში დროის დახარჯვა, ღირს, მეტიც აუცილებელი. და ფინანსებისაც, იმიტომ რომ ფინანსებიც საუბარი ცხადია, ცუდი რეგულაცია ჯდება ბევრად ზვირი. ეს არის დადგენილი ფაქტი. რომ ყოფილიყო რია ბოლო წლების განმავლობაში დაახლოებით რამდენი კანონი იქნებოდა თუ გაქვს დათვლილი, არა ინფორმით მიღებული, რაფორმითაც მიღებული იყო. არა მაქვს დათვლილი, მაგრამ დაბეჯითებით გეტყვით, რომ გვექნებოდა ბევრად უკეთესი რეგულაციები და ბევრად უკეთესი შედეგები. ბევრად მეტი მოგვარებული პრობლემა გვექნებოდა, რომელთა მოსაგვარებლადაც ვიღებდით ამა თუ იმ კანონს. თუმცა ის კანონპროექტი, რომელიც პარლამენტმა ამ საგაზაფხულო სესიაზე უნდა დაამტკიცოს, ახლა იწყება უკვე სასესიო მოსმენები, რამდენად უზრუნველყოფს ყველა გამოწვევაზე პასუხს, ანუ ყველა და არის თუ არა საჭირო იმ გამონაკლისების არსებობა და ჩატოვება პროექტში, რომელიც პარლამენტმა უნდა განიხილოს. ჩვენ ვისურვებდით, ვთხოვთ, მოუწოდებთ პარლამენტს, რომ რია ძალიან მნიშვნელოვან კანონპროექტებზე სავალდებულო იყოს მათ შორის პარლამენტის მიერ, პარლამენტის დეპუტატების მიერ ინიცირებულ კანონპროექტებზეც. მოდით შევხედოთ ამას წმინდა ბიზნესის გადასახედიდან. ხო, ბიზნესისთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვისი ინიცირებულია კანონპროექტი, მთავრობის თუ პარლამენტის. ორივე კანონად ქცევის შემთხვევაში სავალდებულოა ბიზნესისთვის, ხო? ანუ ბიზნესს საინტერესებს შედეგი, კარგი რეგულაცია, ეფექტური კანონი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ არა მხოლოდ მთავრობის მიერ ინიცირებულ კანონპროექტებზე იყოს რია სავალდებულო იყოს პარლამენტის მიერ, თავად პარლამენტის მიერ ინიცირებულ კანონპროექტებზეც. ეს უკეთესია თავად პარლამენტისთვის, რა თქმა უნდა. რა პოზიცია აქვს საკანონმდებლო ორგანოს და რატომ არ შეიძლებოდა იმავე კანონპროექტში, რომელსაც თქვენ ამზადებდით, გათვალისწინებული ყოფილიყო მათ შორის ის მოთხოვნა, რომელიც ბიზნესის მხრიდან ამ შემთხვევაში ნიკა ნანუაშვილის მხრიდან არის გაჟღერებული და დარწმუნებულია, რომ მთავრობასთან და დეპუტატებთანაც ბიზნესის წარმომადგენლებს არაერთხელ დაუფიქსირებიათ, იმიტომ რომ ბოლოს სატელევიზიო ეთერებიდან ბევრჯერ მოგვისმენია მსგავსი თხოვნები და რეკომენდაციები და სურვილები.
კი ბატონო, მოგახსენებთ, მეც მისაუბრია დეპუტატებთან ამ საკითხზე. თქვენ იცით, რომ პარლამენტშიც ნორმატიული აქტების შესახებ კანონი, რომელიც განმარტებითი ბარათის სრულყოფას, ასე ვთქვათ, განმარტებითი ბარათის ელემენტები არის მოცემული, აქ განხორციელდა ცვლილებები შარშან წლის ბოლოს, საკმაოდ გამკაცრებულია განმარტებითი ბარათის შედგენაც. ანუ პარლამენტი ახლა არის იმ პროცესში, მათ დასამტკიცებელი აქვს ასევე საფინანსური მეთოდოლოგია, რომელიც უზრუნველყოფს განმარტებით ბარათის შესაბამისი მონაცემების შეტანას. პარლამენტს აქვს ასე, ანუ იმის თქმა მინდა, რომ პროცედურები გარკვეულწილად არის განმარტებით ბარათის შედგენის დახვეწილი, გამკაცრებული. ამიტომ ჩაითვალა, რომ პირველ ეტაპზე, როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს მსუბუქი რიას ინსტრუმენტის, ეგრეთ წოდებული მსუბუქი რიას ინსტრუმენტის შემოტანაზე ქვეყანაში, დავიწყოთ მთავრობით პირველ ეტაპზე და შემდგომ უკვე გამოჩნდება აქვე დავამატებდი წინა. ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ხშირ შემთხვევაში და ჩვენი პოლიტიკური მოწყობა ქვეყნის ზოგადად ბოლო 20 წელს რომ გადავხედოთ, ისე არის, რაც დამოუკიდებელი საქართველოს თქვათ ისტორია არსებობს, რომ მართველი გუნდი და თავისთავად ასია პარლამენტი აყალიბებს მთავრობას, ხო? თუ კი იქნება სადავო საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც რიას ეფექტის მოლოდინი წინასწარ თქვათ არ არის ისეთი, როგორიც მართულ გუნდს უნდა, მთავრობა მარტივად პარლამენტს წარადგენინებს იგივე კანონპროექტს. არის თუ არა რეალურად ქმედითი მაშინ მთელი სამუშაო, რომელიც თქვენ გასწიეთ, რომ ჩვენ გქონდეს მნიშვნელოვან კანონპროექტებზე აუცილებლად რეგულირების წინასწარი შეფასების დოკუმენტი განაწილებლად. თქვენი კითხვა, ანუ ამ საკითხზე, ამ კანონპროექტზე რომ მუშაობდით, დაისვა ანალოგიურად აღნიშნული კითხვაც, თუმცა პარლამენტის რეგლამენტშიც ახალი რეგლამენტის თანახმად შეზღუდული არის მთავრობის მიერ მომზადებული კანონპროექტების ინიცირება დეპუტატების მხრიდან, ანუ ეს ერთი მექანიზმი უკვე ჩადებული არის რეგლამენტში. ასევე ჩვენ თვითმიზანი არ არის, რომ ესეთი გვერდის ავლით და ესეთი გზებით მოვახდინოთ ინიცირება კანონპროექტების. თანამშრომლობანია ისიც, რომ ის დადგენილება, რომელმაც უნდა განსაზღვროს კანონპროექტების ნუსხა, ესეც წინა კითხვაზე უპასუხებდი, აქ იქნება ყველა ის კანონი მოცემული, რომელიც სენსიტიური არის როგორც ბიზნესისთვის, ასევე შეიძლება ეკოლოგიური თვალსაზრისით, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ნუსხაზე მუშაობა. ნუსხაზე რა პროცესი მიდის ახლა, რამე დრაფტი არის, რა შეიძლება შევიდეს ამ ნუსხაში? ჩვენ მაგალითად დღეს გვაქვს ესეთი ნუსხა კანონებისა, რომელიც სავალდებულო წესით სამ პარლამენტში დაინიცირდება, უნდა გამოქვეყნას 2 კვირის ვადაში მაცნეს ვებგვერდზე და ესეც თავის დროზე ბიზნესთან კონსულტაციების შედეგად იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. ვფიქრობთ, რომ ესეც შეიძლება ჩანაცვლებული იქნეს ეს ნუსხა, რა თქმა უნდა, უფრო გასაფართოებელი იქნება და ისევ ბიზნესთან კონსულტაციების შედეგად გადაწყდება, თუ რომელი კანონების შევადა, რომელში სულების განხორციელების შემთხვევაში იქნება სავალდებულო, ძალიან ბევრ კანონზე იქნება სავარაუდოდ საუბარი და ამას უკვე ჩვენ 2020 წლის 1 იანვრამდე, როგორც კი კანონი იქნება მიღებული, ვფიქრობ ზაფხულიდან, შემოდგომიდან უკვე შეიძლება ამაზე დაწყება მუშაობა. ბატონო, თქვენი შეფასებით პირველი, ასე ვთქვათ, ნუსხაში რა კანონები უნდა შევიდეს პირველი რიგის გამოწვევა ბიზნესისთვის ამ შემთხვევაში რა? ჩვენ შეგვიძლია ახლა კანონების სახელობითად ჩამოთვალოთ, შეგვიძლია უბრალოდ ზოგადი კრიტერიუმები. ხო, ყველა ის კანონი, რომელიც დიდწილად ეხება სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკის ამა თუ იმ მიმართულებას, ხო? არა აქვს ეს არ ეხება მხოლოდ ბიზნესს, ეს უნდა გავიგოთ, რომ რია კეთება ბიზნესთვის, არა უნდა შემთხვევაში, რა უნდა რია კეთება იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანას ქონდეს უკეთესი ეკონომიკა, უკეთესი სოციალური პოლიტიკა, უფრო სწრაფად განვითარდეთ და უფრო სწრაფად მოვაგვაროთ ის პრობლემები, რაც დღეს ჩვენ მოქალაქეებს აწუხებს, მათ შორის ყოველდღიურად, ხო? ამიტომ ყველა ეს მნიშვნელოვანი კანონპროექტი იქნება ეს ბიზნესის მარეგულირებელი, საინვესტიციო გარემოს მარეგულირებელი, რაღაც სოციალურ-ეკონომიკური მიმართულებით თუ გარემოს დაცვის მიმართულებით, ყველა ეს მნიშვნელოვანი ძირითადი კანონი უნდა დაექვემდებაროს რიას. ამით მივიღებთ უკეთეს გარემოს, უკეთეს გადაწყვეტას, მათ შორის სოციალურ პრობლემების, უკეთეს საინვესტიციო გარემოს და უფრო ძლიერ ეკონომიკას. სხვათა შორის გუშინ რომან კაკოლიამ მოუწოდა ეკონომიკის მინისტრს, რომ ანტიდემპინგური კანონი
წარადგინოს პარლამენტში, ვნახოთ მოასწრებს თუ ეკონომიკის სამინისტრო თუ მოუწევს რიას გავლო 2020 წელს ამ ანტიდემპინგურ კანონსაც. ეს ძალიან საინტერესო, დიდი ხანია უკვე თან რომ გაკული ეთქოს, რომ ეს ანტიდემპინგური კანონი შევიდეს პარლამენტში და არ ვიცი, ალბათ მეგონი მან დღეს საჭირო იქნება ნამდვილად. საჭირო შეიძლება საჭირო იქნება, მაგრამ მოასწრებს თუ არა რია 2020-მდე ვნახოთ. შეგვიძლია სურვილები გავითვალისწინოთ ყოველ შემთხვევაში თავად ფარობის გაწყვეტა. წარმატებას გისურვებთ საპარლამენტო მოსმენებზე და მათ შორის იმ ნაწილში, რომ ეს კანონი ჯერ ისევ პროექტი იყოს ისე მალე სრულყოფილი, რომ ყველა მოთხოვნა იყოს გათვალისწინებული და მათ შორის ბიზნესის თხოვნებიც იყოს მასში ასახული. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ნათია მიქელაძეს, მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილის და ნიკა ნანოაშვილს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული ანალიტიკოს მასპინძლობის საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს, ბოლო დღეების განმავლობაში საკმაოდ აქტუალური და მათ შორის მთავრობის მხრიდან არაერთხელ დაკომენტარებული, ჩაბნელებული დერეფნებით ჩატეხილი შუშები, ოთახები, რომლებიც ელექტროღუმელებით თბება, ასეთი არის სოციალური მუშაკების სამუშაო პირობები. ერთ-ერთი სერვის ცენტრი, რომელიც ჩვენ მოვინახულეთ, დედაქალაქში მცხოვრებ სოციალურად დაუცველებს ცხოვრების პირობების გაუმჯობესებაში ეხმარება და სწორედ იქ მივიდა ბიზნეს მედია საქართველოს გადამღები ჯგუფი. ნახოთ რა ვითარება დახვდა და რა არის მთავარი გამოწვევა ამ სააგენტოში. ისანი სამგორის სოციალური მომსახურების საქალაქო ცენტრი. აქ ყოველწლიურად ათეულ ათასობით ბენეფიციარს ემსახურებიან. შენობას ადვილად იცნობთ ფანჯრებზე გაკრული მუყაოს ქაღალდებით, რომლებიც შუშების ფუნქციას ნამდვილად ვერ ასრულებს. ამაში ადვილად დარწმუნდებით, როდესაც შენობაში ფეხს შედგამთ. ეს არის სოციალური მომსახურების სააგენტოს ერთ-ერთი სერვის ცენტრი, კონკრეტულად ჩვენ ახლა ვიმყოფებით მეორე სართულზე, სადაც მინდა გითხრათ, რომ უკეთესი მდგომარეობაა თუნდაც განათების მიმართულებით, რადგანაც ახლოს არის ფანჯრები და მთელი დერეფანი, სწორედ ამის გამო განათებულია. მე ახლა მინდა შეგახედოთ ერთ-ერთ სამუშაო ოთახში, სადაც მთელი დღის განმავლობაში უწევთ მუშაობა და დღის გატარება. თანამშრომლებს იატაკი ძალიან რთულ და საშინაო მდგომარეობაშია, ეს თვალის ერთი შეხედვითაც ჩანს, ასევე გათბობა არ არის და აი ამ მექანიზმით თბებიან დღის განმავლობაში აქ მომუშავეები, ასევე მინდა გავამახვილოთ ყურადღება ჭერზე და კედლებზე, რომელიც დაზიანებულია და შეიძლება ნებისმიერ დროს კიდევ უფრო მეტად დაზიანდეს. მინდა გითხრათ ისიც, რომ ეს არ არის გამონაკლისი ოთახი, მთელი შენობა თითქმის იგივე მდგომარეობაშია და ეს არის ადგილი, სადაც ეხმარებიან ადამიანებს იმისთვის, რომ მათი ცხოვრების პირობები გაუმჯობესდეს, თავად კი სწორედ აი ესეთ რთულ პირობებში უწევთ მუშაობა. დახმარების მისაღებად აქ ყოველდღიურად მოდის ათობით სოციალურად დაუცველი, ძალადობის მსხვერპლი, ქალი თუ მოზარდი. წესით შენობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებსაც ემსახურება, თუმცა ეთლით მსარგებლეებისთვის ადაპტირებული არ არის. დერეფნები ჩაბნელებულია, კედლები ჩამონგრეული, იატაკი აქ-აქ გამოგლეჯილი. აქ ძველ მრიცხველებსაც წააწყდებით, რომლებმაც დიდი ხანია ფუნქცია დაკარგეს. დერეფანში გზის გასაგნებად და სასურველ ოთახამდე მისასვლელად კარებზე ხელით მიწერილი ან ფურცლებზე ამობეჭდილი აღნიშვნები დაგეხმარებათ. სოციალური მუშაკების ოთახებში თავისებური გათბობა გაგრილების სისტემებიც დაგხვდებათ. ფარდები ზოგ ოთახში არის, ზოგგან არა, ნაწილი თავად სოციალური მუშაკების მოტანილია. ხან კომპიუტერი არ მუშაობს, ტელეფონი საერთოდ არ არის და ვერ დაუკავშირდებით. ხან წყალი ჩამოსდით, ხან ქარი უქრით, რა ვიცი, აი ამ შენობაში თუ შეიძლება რომ ნორმალურად იმუშაოს. მიუხედავად იმისა, რომ მაქვს იმაზე პრეტენზია, რომ კარგად არ გვემსახურებიან, იმათაც აქვს თანამშრომლებს, რომ შევხვდები და ვისაუბრებთ, თავიანთი პრეტენზია, რომ არ აქვს ელემენტარული იმის საშუალება, რომ ბენეფიციარს მოემსახურნენ ნორმალურად. შენობა, რომელშიც სოციალური მუშაკები ყოველდღე მოდიან სახელმწიფოს საკუთრებაში არ არის. შესაბამის უწყებას ის უზუფრუქტით აქვს აღებული. ისანი სამგორის სოციალური მომსახურების საქალაქო ცენტრი, რომ კრიტიკულ მდგომარეობაშია, თავად სამინისტროც აღიარებს და აქ არსებული პირობების გამოსასწორებლად გრძელვადიანი გეგმა აქვს.
ისანში არის მიწის გამოყოფაზე საუბარი, სადაც ახალი შენობის მშენებლობის დაწყება, ანუ უკვე მიმდინარეობს პროექტირების პროცესი. უბრალოდ პროცედურულად ეს რა თქმა უნდა დროში არის გაწერილი, რომ პროექტირება, შესაბამისად ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მიერ პროექტის დამტკიცება და მერე შესაბამისი ტენდერის გამოცხადება და შენობის მშენებლობა არის. ეს არის 5 ესეთი პრობლემური რაიონი. თბილისს სულ ასეთი 5 სერვის ცენტრი ემსახურება. ცოტა ხნის წინ ისნის მსგავსი მდგომარეობა იყო გლდანი ნაძალადევშიც, თუმცა დაახლოებით 1 თვეა, რაც შენობის პირველი სართული გარემონტდა. სოციალური მუშაკების დიდი ნაწილი სწორედ ახალ რეაბილიტირებულ სართულზე მუშაობს, თუმცა სხვა სართულებზე სიტუაცია ისეთივე კრიტიკულია, როგორიც ისანის სამგორის სერვის ცენტრის შემთხვევაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რომელია შემდეგი ავიაკომპანია, რომელიც საქართველოსთან პირდაპირ რეგულარულ რეისებს დაიწყებს, რომელ კომპანიასთან მიმდინარეობს ამჟამად მოლაპარაკებები და რა სიახლეებით ხვდებით ამ წლის ზაფხულის სეზონს, ასევე რა სიახლეებია დაბალბიუჯეტური ავიაკომპანიების მიმართულებით და იგეგმება თუ არა ინფრასტრუქტურული სამუშაოები აეროპორტებში. მოკლედ, გეგმები და ტენდენციების ავიაციის სფეროში მარიამ ადამიანმა მოიკითხა და ისახლა პირდაპირ ეთერში შეგვიჯამებს მთელ ამ სფეროს. მარიამ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობები. საინა, კიდევ ერთხელ საავიაციო სივრცეში ერთ-ერთი მთავარი სიახლე, რაც ბოლო პერიოდში განხორციელდა ევროპის წამყვანი ავიაკომპანია Air France-ა და მის საქართველოს ბაზარზე შემოსვლას უკავშირდება შოთა რუსთაველის სახელობის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. საფრანგეთის ნაციონალური ავიაკომპანიის პირველი რეისი უკვე შესრულდა და 150 მგზავრი გაფრინდა და 112 ჩამოფრინდა, რაც იმას ნიშნავს, რომ თვითმფრინავი იყო შევსებული და როგორც ჩანს, ბაზარზე არის დაინტერესება და მოთხოვნა, ხოლო კვირაში 4 სიხშირე ფრენის ეთვარი კომფორტია მგზავრებისთვის და ტურისტებისთვის, ვინც საფრანგეთიდან თბილისში და პირიქით მოგზაურობს. გარდა ამისა, რაც შეეხება სხვა ახალ მიმართულებებსა და ავიაკომპანიებს, როგორც TAV Georgia's გენერალური მენეჯერის მოადგილე თია ზაქარაძე ჩვენთან საუბარში აცხადებს, ამჟამად მოლაპარაკებები მიმდინარეობს რამდენიმე ავიაკომპანიასთან, მათ შორისაა Air Malta, რომელიც ზაფხულის სეზონზე გეგმავს პირდაპირ რეგულარულ რეისებს თბილისის მიმართულებით. ასევე ვესაუბრებით Plus Ultra Airlines, ეს არის მადრიდის მიმართულებაზე და ასევე ვესაუბრებით High Fly Airlines. ანუ High Fly Airlines არის ლისაბონი, პორტუგალია. ეს სამი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა და ვფიქრობთ, რომ ქართველი მომხმარებლისთვის და არა მარტო იქნება ძალიან სასიხარულო თუ ეს ავიაკომპანიები ზაფხულის სეზონზე შემოვლენ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. რაც შეეხება კიდევ ერთ სიახლეს, არის Indigo. Indigo არის ინდური ავიაკომპანია, ესეც ძალიან დიდი ავიაკომპანია ინდოეთში. ინდოეთი ისედაც ძალიან დიდი ბაზარია, ასათვისებელი ბაზარია და შესაბამისად თითქმის ბოლოში ვართ გასული Indigo-სთან.
ახალი მიმართულებები დაამატა Georgian Airways-მაც რუსეთის მიმართულებით, ესენია ვორონეჟი და უფა, ასევე გაიზარდა სიხშირეები და 2019 წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში ევროპულ მიმართულებებზე რეგულარულ რეისებს გაზრდილი სიხშირით შეასრულებს ფრენების სიხშირის მომატება ამსტერდამის, ვენის, ბოლონიის, ბარსელონას, ბრიუსელისა და პრაღის საჰაერო ხაზებს შეეხებათ და რეგულარული რეისები თითოეული მიმართულებით კვირაში 3 სიხშირით განხორციელდება. ეს ყველაფერი კი ცხადია აისახება აეროპორტებზეც და შესაბამისად იზრდება მგზავრთნაკადის რაოდენობაც. თბილისში თებერვლის თვეში გქონდა 13% მატება, ხოლო ბათუმში გქონდა 87% მგზავრთა რაოდენობის მატება წინა წელთან შედარებით. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ისეთ ციფრებზე ვსაუბრობ, რომ რეალურად 87%-იანი მატება თბილისის ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში არის ძალიან დიდი მატება. Ну, თებერვლის თვე ისედაც ავიაციაში ცოტა მყართვეს ეძახიან, მაგრამ მაინც ძალიან დიდი მატებაა. დღეს 2 აპრილს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან იწყებს პირდაპირი რეისების შესრულებას გდანსკის მიმართულებით ავიაკომპანია. 1 აგვისტოდან კი ვიზიარის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან 6 ახალი მიმართულებით იწყებს ფრენებს. ავიაკომპანიის ეს გადაწყვეტილება კი 100 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციას უტოლდება. აგვისტოს დასაწყისიდან ავიაკომპანია ვიზიარი 6 ევროპულ მიმართულებას ამატებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან. ეს გახლავთ ბაზელი, ეინჰოვენი, ბარი, კოპენჰაგენი და ტალინი და მნიშვნელოვანია, რომ ქუთაისი კიდევ უფრო დიდ ფუნქციას იძენს, რომ ლოუ-კოსტერ ავიარეისების შეთავაზების მხრივ არა მარტო საქართველოში შემოიყვანოს ტურისტები, ამავდროულად ქუთაისის გავლით ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის სხვადასხვა წარმომადგენლებმა შეძლოს ევროპასთან დაკავშირება. რაც შეეხება Ryanair-ს, საქართველოს ბაზარზე დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია შემოდის. ინფორმაცია დადასტურდა და ავიაკომპანიის აეროპორტების კოდებში უკვე გამოჩნდა თბილისიც, რაც ნიშნავს იმას, რომ ირლანდიური ავიაკომპანია თავისი გეგმების შესახებ უახლოეს მომავალში განაცხადებს, როგორც აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ჩოკოვაძე აცხადებს, მოლაპარაკებები განახლებულია და ის უკვე აქტიურ ფაზაშია გადასული. შემდეგი შეხვედრა მოხდება 1 კვირის თავზე სპეციალურად Ryanair-თან მოლაპარაკებების გასამართად გავემგზავრებით ამ შემთხვევაში გერმანიაში და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ 2020 წლიდან ეს ავიაკომპანიაც დაემატება ქართულ ბაზარს. გარკვეული სიახლეებია დაგეგმილი ინფრასტრუქტურული თვალსაზრისითაც, მათ შორის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ტერმინალის მხრივ მასშტაბური სამუშაოები არ არის დაგეგმილი, თუმცა წელს ემატება 5 საჰაერო ხომალდის სადგომი და მათი რაოდენობა 57-დან 62-მდე იზრდება. ბათუმში კი იგეგმება ტერმინალის გაფართოების სამუშაოები, ტავ-ჯორჯია მზად არის ინვესტიციისათვის და მზად არის პროექტიც, რომელიც წარდგენილია ეკონომიკის სამინისტროში და ელოდებიან დასტურს პროექტზე. ჩვენ ველოდებით დასტურს ამ პროექტზე და როგორც კი იქნება ეს დასტური, გეგმავთ სამუშაოების დაწყებას. რაც უფრო მალე იქნება, რა თქმა უნდა, მით უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ ბათუმი საჭიროებს გაფართოებას. საქართველოში მგზავრთნაკადის გაზრდის, მეტი ტურისტის მოზიდვისა და დაინტერესების პროცესებში ჩართულია, რა თქმა უნდა, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციაც, რომელიც მარკეტინგულ აქტივობას განახორციელებს სხვადასხვა ბაზრებზე. წელს განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება იტალიაზე, გერმანიაზე, ჰოლანდიაზე და ისეთ მიმართულებებზე, საიდანაც საქართველოში საჰაერო მიმოსვლით იქნება ეს ტრანზიტული თუ პირდაპირი მეტი ტურისტი დაინტერესდება და ჩამოვა. მადლობა მარიამ ადამიანს. გააგრძელებთ იმავე თემაზე საუბარს. უკვე მაიასიდან მოიცავთ და მის სტუმართან ერთად პროტრელო ჯორჯიას მმართველი პარტნიორი თამარ თანდაშვილს, Georgian Airways-ის კომერციული დირექტორის მოადგილის მასწავლებლობს საქმიანი ეთერში. მოგესალმებით. დილამშვიდობით და გითხრათ ეთერს. მოგესალმებით, დილამშვიდობის. დიდი მადლობა ანა. ჩვენ კარგად ვიცით, რომ რეალურად საავიაციო ინდუსტრიათა წინაპირობაა ტურიზმის ინდუსტრიის განვითარების და ღიაცის პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანი არის და თამონო თქვენი გამოცდილება საავიაციო ბაზარზე მნიშვნელოვანია რომ შევაფასოთ რა ტენდენციებია დღეს, როგორ ვითარდება ეს მიმართულება და რამდენ პროცენტს ვითვისებთ იმ პოტენციალს, რაც საქართველოს გააჩნია. საინტერესოა ეს მოვლენები, რომლებიც ახლა ვითარდება. მნიშვნელოვანია ავიაკომპანიების მიერ გამოჩენილი ინიციატივები, რომ უფრო მეტად დაინტერესდნენ საქართველოში. ეს ყველაფერი გუშინ და დღეს არ დაწყებულა მრავალწლიანი შრომის შედეგად, რაც არა მხოლოდ ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ მრავალმხრივი მარკეტინგული ღონისძიებების გატარების შედეგად მიაღწია ამ შედეგებს, ასევე კერძო ბიზნესი აქტიურად არის ჩაბმული იმისათვის, რომ უფრო მეტი ტურისტი მიიღოს ქვეყანამ. როგორც საავიაციო
სექტორის წარმომადგენელმა შემიძლია გითხრათ, რომ წელს ჯორჯიან ეროისმა, როგორც სიუჟეტშიც იყო ნახსენები, უფრო მეტი სიხშირე დაამატა ევროპულ მიმართულებებზე. დავიწყეთ ბელგიიდან, რამოდენიმე დღის წინ დავბრუნდი ბრიუსელიდან, სადაც აქტიურად დავიწყეთ ტურისტულ სეგმენტთან მუშაობა დიდ ტუროპერატორებთან. ეს ზუსტად ის ძალაა, რომელიც ახდენს ორგანიზებული ტურიზმის თავმოყრას, დიდი ჯგუფების შეკრებას და შემდეგ უკვე ქვეყანაში ჩამოყვანას. მნიშვნელოვანია, რომ ბრიუსელის მიმართულებით, რომელიც ესეთი სტრატეგიული ბაზარია ქართული ბაზრისთვის, ჯერჯერობით ქმედითი ნაბიჯები არ იყო გადადგმული, ამიტომ ასათვისებელი ახალი ბაზარია. ბაზარზე ქვეყნის ცნობადობა მეტნაკლებად საჭიროებს დამატებით რესურსებს ქვეყნის მხრიდან. შევხვდით 20-მდე ყველაზე მსხვილ სააგენტოს, სხვადასხვა ძალიან უცნაური ბაზარია, არ არიან ონლაინ ტურისტული სააგენტოები, ტრადიციული ტურ ოპერატორები არიან წარმოდგენილები და ბელგიური ბაზარი არჩევს მათზე მორგებული ჯგუფების და მათზე მორგებული პროგრამების შესყიდვას, რაც სხვათა შორის ერთის მხრივ აძნელებს სასურველი პროდუქციის მიწოდებას, მეორეს მხრივ უფრო ადვილია საქართველოს სომხეთისაგან დამოუკიდებელ ტურისტულ მიმართულებად დააპოზიციონიროთ. ძირითადად ევროპაში ტურისტული ჯგუფები ორ ქვეყანას მოიცავს და ერთად საქართველოს და სასომხეთის მონახულებას გულისხმობს და მინიმუმ 10-15 დღე არის დღების რაოდენობა, როცა სტუმრობენ ორი ქვეყნის დასათვალიერებლად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ მეტი შესაძლებლობა გვაქვს, განსაკუთრებით 3 რეისით შესაძლებელია city break ტურების მოწყობა, როდესაც მხოლოდ საქართველოს სხვადასხვა ბრიუსელის ბაზარზე არ იქნება ევროპის ძირითად ევროპის ბაზარზე. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს დამოუკიდებელ პროდუქტად დავაპოზიციონიროთ და არ იყოს მიბმული სხვა ქვეყნების ტურისტული მიმართულება. ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება დივერსიფიკაცია, გავუკეთოთ ბიზნეს, არა მხოლოდ ორგანიზებული ჯგუფებისთვის ვიყოთ საინტერესო მიმართულება, არამედ დამოუკიდებელი მოგზაურებისთვის, მცირე ჯგუფებისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია კორპორაციული სეგმენტი. თუმცა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ვხედავთ, რომ ხდება ბაზრების დივერსიფიკაცია, ახალი ავიაკომპანიები შემოდიან, ახალი მიმართულებები იხსნება. ვხედავთ ორ მიმართულებას გალფის რეგიონში და ევროპის მიმართულებით, როგორ ფიქრობთ, რომელი მიმართულებით უფრო მნიშვნელოვანი არის განვითარება მიმართულებების დღევანდელ დღეს, იმისათვის რომ მეტი ტურისტი შემოვიდეს საქართველოში. ძალიან კარგი გამოცდილება ტურიზმის ადმინისტრაციაში მუშაობის და ძალიან კარგად იცით, რომ მხოლოდ ერთ ბაზარზე დაყრდნობა, როგორც ქვეყნისთვის, ასევე კერძო სექტორისთვის, კერძოდ ავიაკომპანიებისთვის საკმაოდ სარისკოა. ევროპას რაც შეეხება, ჯორჯიან ეროისმა 2018 წელს 10 ახალი ავიამიმართულება შესთავაზა ქართულ ბაზარს, როგორც იცით. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეს ავიამიმართულებები მხოლოდ ჩვენი მოქალაქეებისთვის არ არის. ეს ნიშნავს, რომ იმ ქვეყნებში, სადაც პირდაპირ რეისებს ვახორციელებთ, ვიწყებთ მგზავრების ნაკადის ზრდას და ქვეყანაში შემოდინებას. აქედან გამომდინარე, ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ჯორჯიან ეროისის და Air France-ის მრავალწლიანმა პარტნიორულმა ურთიერთობამ გამოიღო ის შედეგი, რომ ახლა უკვე 5 რეისით კვირაში იქნება წარმოდგენილი პარტნიორობა ჯორჯიან ეროისა და Air France შორის. 2000 წლიდან ვახორციელებთ პირდაპირ რეისებს თბილისიდან პარიზის მიმართულებით. ეს ახალი ავიამიმართულება არ არის. ფრანგი ტურისტები, მაგრამ ფრანგი ტურისტები ზოგადად გავაკეთოთ, რომ მეტი თუნდაც ფრანგი ტურისტები. ძალიან თავისებური ბაზარია საფრანგეთი. რამოდენიმე წლის წინ, როდესაც სხვა ავიაკომპანიას წარმოვადგენდი, მაშინ საქართველოს ვაპოზიციონირებდით ფრანგულ ბაზარზე და მოთხოვნა საქართველოს მიმართ არ იყო ასეთი მაღალი. ნდობის ფაქტორი, უსაფრთხოება და ფრანგულენოვანი ის მომსახურე პერსონალი, რომელიც ფრანგ ტურისტებს უნდა დახვდეს საქართველოში. აუცილებელია გავითვალისწინოთ სპეციფიკა, გავითვალისწინოთ რა მოთხოვნა აქვს ფრანგულ ბაზარს, რა ტიპის ტურისტებზე შეგვიძლია მუშაობის გაღრმავება. ჩვენ დავიწყეთ ბელგიიდან, იმიტომ რომ ის იყო თქვათ ჰოლანდიასა და საფრანგეთს შორის, შემდეგი უკვე არის საფრანგეთი და შემდეგ უკვე არის ჰოლანდია, სადაც წერტილოვან მარკეტინგულ ღონისძიებებს განვახორციელებთ და ეს არ იქნება უბრალოდ ლამაზი პრეზენტაციები, ეს არის საქმიანი ბიზნეს შეხვედრები პარტნიორებთან, ხელშეკრულებების გაფორმება მრავალწლიან შეთანხმებაზე, იმიტომ რომ ევროპული ბაზარი არ მუშაობს ესე სტიქიურად, რომ მოგვინდება რომ დავიწყოთ ფრენა პარიზში და ახლა ყველა ჩამოვა. ერთი წლით ადრე ხდება ტურისტული კატალოგების შექმნა. განსხვავდება ევროპული ბაზრები ჩვენი ბაზრისგან, სადაც უამრავი ჩუნგა-ჩანგა ტურისტული სააგენტოა წარმოდგენილი და ასე შეპესეს გახსნიან, 5 ავიაბილეთს გაყიდიან, ერთი გოგონა დაჯდება, მერე დაიხურა
დამსახურება მე თავიდან გავხსნით, ან თქვათ უამრავი მგზავრი შეიძლება ყავდეს ფინანსურ კრიზისში ჩაგდებული ტურისტულ კომპანიას, მაგრამ რა მოხდა მე დავივიწყეთ, ახლა თავიდან ვიწყებთ. ცოტა სერიოზულად უნდა მიუდგეთ საქმეს. ადგილობრივ ბაზარზე გვესაჭიროება რეგულაციები, რომელიც ტურისტულ კომპანიებს აქაურს, მისცემს პროფესიონალიზმის იმ დონეს, როდესაც მათ შეიძლება რეგულაციებზე ხშირად ვისმენთ ხოლმე კერძო სექტორისგან, რაც ცოტა უცნაურია, იშვიათად ითხოვს კერძო სექტორი თავისით რეგულაციებს. რა ტიპის რეგულაციებზე საქმე იმაშია, რომ ჩვენი ბაზარი არის არა იატა სააგენტოების ბაზარი, რაც გულისხმობს, რომ 500-ზე მეტი ტურისტული სააგენტოა და აქედან მხოლოდ 33 არიან იატას მიერ, ეს მას პასუხისმგებლობისაგან აბსოლუტურად იცავს ფორმა სამხედრო ფორმა არის შეფასება სხვა ქვეყანაში თურქეთის მაგალითი რომ მოგიყვანოთ მაგალითად სტარი ორგანიზაცია ტურსაბი რომელიც არის ნახევრად სახელმწიფო და ნახევრად კერძო არჩევითი პოზიციები არის უმაღლესი პოზიციები მხოლოდ ტურსაბის სერტიფიცირებულ სააგენტოებს შეუძლიათ განახორციელონ ოპერაციები A, B, C კატეგორია არის კატეგორია რომელსაც მხოლოდ ავიაბილეთების რეალიზაციის უფლება ეძლევა არის კატეგორია რომელსაც მხოლოდ ტურპაკეტების გაყიდვის და მესამე ყველაზე მაღალი კატეგორია რომელსაც ორივე პროდუქტის გაყიდვის შესაძლებლობა ეცევა. სახელმწიფო იცავს მოქალაქეებს, ყველანაირი აფიორისგან, ფაბლიკებისგან, რისგან მაგალითად თუნდაც A კატეგორიაში რო შევიდეს, რომელიმე ანუ რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილოს. პროფესიონალიზმი, მისი დასაქმებულთა პროფესიონალიზმი, აკრედიტაცია, შესაბამისი ფინანსური რეგულაცია, რომელიც გარანტიების დადებას გულისხმობს ტურსაბის მიმართ. ამ გარანტიების სტარტაპ კომპანია, რომელსაც არ აქვს ფინანსური საშუალება, რომ გარანტია, თუმცა შეიძლება ხვალ გახდეს იგივე ძალიან ცნობილი ტურისტული სააგენტო, რომლებიც დღეს ბაზარზე არიან. ტურისტული სააგენტო გახდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად იცოდეს არეზერვაცია სისტემებში მუშაობა, კონდეს გამოცდილება ამ ასეთი ტიპის პროფესიული განათლება, რომ სერტიფიცირებული კადრები, ახლა ეს რეგულაცია შემოვიდეს, გვაქვს არის თუ არის საფრთხე, რომ ძალიან ბევრი კარგი ტურისტულს დაიკეტება, იმიტომ რომ ქვეყანაში აბსოლუტურად საკმარისია ის ძალა, რომელსაც შეუძლია კვალიფიციური ტურისტული ამინდის შექმნა. თუმცა დღეს პრობლემურია კადრებიც. პრობლემურია კადრები, რადგან არ გვაქვს მოთხოვნა. ჩვენ გვესაჭიროება დღეს ვიშოვოთ, ანუ დღეს ჩავდებთ 5 ლარს და დღესო უნდა ვიშოვოთ აბსოლუტური 300%-იანი მარჟით მოგებაზე უნდა გავიდეთ. ასე არ მუშაობს ტურისტული ბიზნესი და ძალიან შრომატევადია. დიდ მოთმინებას მოითხოვს განსაკუთრებით მომხმარებლებთან ურთიერთობა. კმაყოფილი უნდა იყოს დასაქმებული, რომ მას შეძლოს ადეკვატური სერვისის გაწევა. თემას რომ არ გავცდეთ, მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით ტურისტული სააგენტოების სიძლიერე იმისათვის, რომ ავიაკომპანიასთან ერთად სრული პროდუქტი შექმნან. თუ გვაქვს მიმართულებები, იქ არის სამუშაო გასაკეთებელი, რომ მაქსიმალურად ავითვისოთ ეს ბაზრები. მეორე მხარე არის რა ახალი მიმართულებია კიდე პოტენციური რუთები, რაზეც საქართველოს დღეს არ მუშაობს და შეიძლება რომ თუნდაც თქვენმა ავიაკომპანიებმა მაქსიმალურად ევროპის მიმართულებით ის სტრატეგიული ქვეყნები უნდა დავაინტერესოთ და ჩვენ ამ პროცესში ჩაბმული ვართ ყოველდღიურად, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ ვართ ისეთი დიდი ავიაკომპანიების პარტნიორები, როგორც არის Air France, KLM, Delta, ავსტრიის ავიახაზები, ვართ სერტიფიცირებული IATA-ს და IOS-ს მიერ. ეს აზიურ ბაზრებზე. აზიური ბაზრების მიმართულებით, რასაც long haul-ებს ვეძახით, ინტერესი არის დიდი, განსაკუთრებით აზიური ბაზრებიდან საქართველოს მიმართულებით, თუმცა სახელმწიფო რეგულაციები უნდა არსებობდეს სავიზო რეჟიმებთან დაკავშირებით, იგივე ინდოეთის ბაზარი, იგივე ჩინეთის ბაზარი, რაც პოტენციურად ძალიან ზრდადია, განსაკუთრებით ჩინეთის ბაზარი არის საინტერესო ჩვენთვის და რატომ? იმიტომ რომ ევროპაში ფრენის ნებართვების სლოტებთან დაკავშირებით თითქმის სავსეა და არ აქვს შესაძლებლობა ბაზარია. ჩვენ შეგვიძლია საქართველოს გავლით დავაკავშიროთ ისინი ევროპულ ბაზარს. ამის შესაძლებლობა არის, თუმცა აეროპორტმა თავის ინფრასტრუქტურით უნდა მისცეს საშუალება ავიაკომპანიებს ისეთი ინფრასტრუქტურული ცვლილებები უნდა განახორციელოს. სატრანზიტოდ აბსოლუტურად გამოუსადეგია. სატრანზიტოდ მრავალი საათი ვერაფრით ვერ გაძლებს ტურისტი იმ ინფრასტრუქტურაში, რომელიც ამჯერად გვაქვს და უნდა გავითვალისწინოთ, რომ თუ ზრდადი სახელმწიფოს მხრიდანაც ხარდაჭერა ექნება ავიაკომპანიების მუშაობას კონკრეტულ ბაზრებზე და ეს არ იქნება უბრალოდ პოპულისტური განცხადებები, რომ ჩვენ ნამდვილად გვინდა ევროპიდან უფრო მეტი მგზავრი მოვიძინოთ, მაგრამ რას ვაკეთებთ ამისთვის? მხოლოდ სარეკლამო ღონისძიებებს არ მუშაობს, იმიტომ რომ მაშინ ძალიან დიდი ფული უნდა დახარჯო. B2B, რაც ნიშნავს საქმიანი შეხვედრები ტურისტულ კომპანიებთან, ასევე ქვეყნის ცნობადობის გაზრდა და განსაკუთრებით კორპორაციულ სეგმენტთან მუშაობა. კორპორაციული სეგმენტი არის მაღალბიუჯეტიანი, მაღალბიუჯეტიანი
ბიუჯეტიანზე გვაქვს სწორება და თქვა სახელმწიფო ამბობს რომ ჩვენ ქვეყანაში ახლა დივერსიფიკაციის მიზნით გვესაჭიროება მაღალ ბიუჯეტიანი მომხმარებლები. საიდან უნდა მოვიდნენ ეს მაღალ ბიუჯეტიანი მომხმარებლები? ამ დროს ჩვენ ვავითარებთ დაბალ ბიუჯეტიან ავიაკომპანიებს და დაბალ ბიუჯეტიან აეროპორტს. მაშინ ლოგიკა ცოტა გაუგებარია. სახელმწიფო პოლიტიკა ცდება სახელმწიფო პოლიტიკას ესაჭიროება კონკრეტიკა და ცხადი ნაბიჯები ჩვენი მოქალაქეებისთვისაც, ტურისტული ბაზრისთვის, მხოლოდ გამოფენებზე მონაწილეობის მიღება 2019 წლის ამოცანებს უკვე ვეღარ პასუხობს. აქ მეტი მუშაობა არის საჭირო კონკრეტული ინსენტიური პროგრამების შესაქმნელად. ასე ჩამოდის წლების განმავლობაში ასეა და ერთი წლით ადრე უნდა დავიჭიროთ თადარიგი. ისევ ჩვენ ახალი ხელმძღვანელი ყავს საქართველოს ძალიან კარგი გამოცდილება და ავიაცია ბაზარზე და პლუს გაერთიანებულ აეროპორტებში ყავს ადამიანი, რომელსაც ძალიან კარგად ესმის ადამიანებთან ერთად კერძო ბიზნესში თანამშრომლობდით წარმატებულად. ქალბატონ მარიამს აქვს ძალიან კარგი გამოცდილება ავიაკომპანიაში მუშაობის და სწორად ესმის ავიაკომპანიის როლი ტურიზმის განვითარებაში. ამიტომ ჩვენ უკვე ქონდა საქმიანი შეხვედრა და შევთანხმდით და პირველი ერთობლივი პროექტი 5 აპრილს დაიწყება. ჩვენ მოვიწვიეთ ჩეხეთიდან ყველაზე ცნობილი და გავლენიანი მედიის წარმომადგენლები ჩვენი ელჩის დახმარებით, რომელიც ძალიან აქტიურია და მიხარია რომ ელჩები ჩაებნენ ახალი ელჩი ქალბატონი მარიკა პირადად შეხვდა თითოეული მედიის წარმომადგენელს, ხოთაშორის Forbes-ის წარმომადგენლის გვესტუმრება და ეს მედიატური იქნება არა მხოლოდ ერთი ტიპის მედიის წარმომადგენლები, არამედ lifestyle, მოდა, ბიზნესი 5-დან 9 მაისის ჩათვლით ესტუმრებიან საქართველოს, გაეცნობიან მის ტურისტულ მნიშვნელოვან ზონებს, მათ შეხვედრები ექნებათ ასევე მედიის წარმომადგენლებთან და შევეცდებით არა მხოლოდ სასიამოვნო სანახავი იყოს მათთვის საქართველო, არამედ დაიგეგმოს გრძელვადიანი თანამშრომლობა ჩვენს მედიასა და ვინერა ჩვენ ცოტა უკვე შეზღუდულები ვართ, ბოლო კითხვას დაგისვამთ. დაალაგა თუ არა Georgian Airways-მა ტავთან ურთიერთობა და საინტერესო კითხვა იმ მიმართულებით, რომ ძალიან ცხელი თემაა. ამ მიმართულებით ეს არ არის მხოლოდ Georgian Airways-ის როგორც კერძო ქართული ავიაკომპანიის მოსაგვარებელი საკითხი, ეს არის სახელმწიფოებრივი საკითხი, რომელიც სახელმწიფომ უნდა გადაწყვიტოს კერძო ბიზნესში მოთამაშეებს შორის, თუ კი ამ სახელმწიფო ამბობს, რომ ის არის სახელმწიფო და ორ კომპანიას შორის დავაში ვერ ჩაერთვება, უნდა გავიხსენოთ, რომ ჩვენი აეროპორტის ოპერატორი სწორედ სახელმწიფოს კონტრაქტორია, მასთან აქვს დადებული ხელშეკრულება, რომელიც ვრცელდება მესამე პირებზე და კარგია თუ გაითვალისწინებს აეროპორტი, რომ ყველა ავიაკომპანიის ინდივიდუალური მიდგომა ესაჭიროება გამომდინარე მისი მოცულობისგან. თანაბარი კონკურენტული პირობები ყველა ავიაკომპანიის. მოდით ასე ვთქვათ, თვითონ აეროპორტი არის ბუნებრივი მონოპოლისტი, რომლის კომერციული საქმიანობაც ხშირად გვესმის, რომ არის დერეგულირებული. ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით მონოპოლისტის კომერციული საქმიანობა დერეგულირებული არ შეიძლება იყოს. რეგულაციებს უნდა ექვემდებარებოდეს და მას უნდა კონდეს შექმნილი ავიაკომპანიებისთვის სხვადასხვა საინსენტივო პროგრამები და უნდა რაღაც კონკრეტული კრიტერიუმი იყოს განსაზღვრული. მაყურებელს ადვილი გასაგები რო იყოს, მოდით ადვილად ავხსნათ. ეს ეხება შემ თუ კი ავიაკომპანიამ გადაიყვანა 200-დან 300.000-მდე მგზავრი, მას უნდა კონდეს სხვა პირობები. თუ რაღაცა ტიპის სქემაზე უნდა იყოს შეთანხმებული, აბა რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ახალი ავიაკომპანია შემოვიყვანოთ? პრაქტიკა არსებობს საერთაშორისო ყველა აეროპორტთან თითქმის საერთაშორისო მიმართულებით, სადაც დავფრინავთ, შეღავათებსაც გვაძლევენ იმის მიხედვით თუ ზრდით მგზავრთან ნაკადს და დამატებით მარკეტინგულ ღონისძიებებსაც ახორციელებენ. აქეთ გვიგზავნიან სტატისტიკურ მონაცემებს. ძალიან ხშირად ჩამოდიან შეხვედრებზე და პრეზენტაციებს გვიწყობენ, რომ შევიდეთ ამ ბაზარზე და ავითვისოთ. ეს არ არის მხოლოდ კერძო სექტორის საკითხი და სახელმწიფოებრივ ხასიათს უნდა ატარებდეს. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ახლა ასეთი აქტუალურია ახალი ავიაკომპანიების და ბიზნეს მოდელების შემოსვლა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სიამოვნებისთვის პირველ რიგში მე დარწმუნებული ვარ, თავის დაინტერესებული იქნება შემდგომში, რომ ამაზე კომენტარი გააკეთოს და მე კი გემშვიდობებით მაყურებელს უკვე შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ ამით საქმიან დილას ვასრულებთ. ხვალ დილით ვაზე შეხვდებით ერთმანეთს ტევ პირველზე.